ეთერისთვის, მაგრამ დღეს ფორს მაჟორში გამოვნახეთ რო იმისთვის, რომ დაგელაპარაკოთ ძალიან სენსიტიურ საკითხთან დაკავშირებით. Ну, რა უნდა ვთქვა, ვარ ჩვეულებრივი ემიგრანტი, ცხოვრობ იძულებით პოლიტიკური დევნილი ვარ ჩემი ქვეყნიდან, იმიტომ რომ ვერანაირად ვერ შევეგუე ჩემი ერის გაუბედურებას. და ამოვიღე ამაზე ხმა და ეს ყოფილა პრობლემა და წასული აგერ 4000 კილომეტრის იქეთ გულახდილად გეტყვით რომ დღეს აქ უფრო უყურებ ქართველი ერის გაჭირვებას, საცოდაობას, უბედურებას, ყველა შეიძლება არ არის აქ პოლიტიკური მოტივებით გადმოსახლებული, მაგრამ ურთულესი ცხოვრება აქ ქართველ კაცს და ქართველ ადამიანს. მე ძალიან გთხოვთ, რომ თითოეულ თქვენგანს მინდა გთხოვო, დამიდასტუროთ თუ გესმით ჩემი კომენტარებში დაწერეთ ეს ყველაფერი და ძალიან მინდა რომ ყველას გითხრათ, რომ იქნებ რამენაირად შევეცადოთ, რომ გავაზიაროთ ეს ვიდეო და იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც არ სურს დღეს საქართველოსი სიმართლის ლაპარაკი, რადგან განსაკუთრებით ეს არ სურს საპატრიარქოს და გეტყვით, ეხა რაშიც არის საქმე, მთავარი მოტივი რა არის ჩემი დღეს ამ ვიდეო ლაივის გაკეთებისა არის ის, რომ ტელეფონი ვერ დავამაგე. ვიღაცა, ესე იგი, ყანდურის ლაქია, ვიღაცა რამინა ფესაძე გამოდის და ესე იგი ლაპარაკობს, რომ ნუ ახლავე აგიხსნით, იქნება ჩავამაგრო ეს ტელეფონი. ხო, გამოდის და ლაპარაკობს იმას, რომ აი თურმე ჩვენ ადამიანები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის გამო ურთულეს გზას გავდივართ, მოდი ხელში ავიღებ რა პირდაპირ რამენაირად არ დამაგრდა და ეხა რა ვქნა, რა ვიცი. ურთულეს გზას გავდივართ, ხო? ჩვენ ყოფილვართ პრობლემა და ჩვენ ყოფილვართ ეკლესიის მაგინებლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეჩი იცოცხლი ამათ აქ ძალიან დაფილტრული, წინასწარ დარიგებული, ამას თავის გონი არა ქვია მოძღვარი და ამდენ ხალთან მიმართებაში გვაფურთხებს ჩვენ რა ცუდი ადამიანები ვართ. და ახლა რატო ხდება ეს ყველაფერი? თქვენ კარგად მოგეხსენებათ ყველას, ვინც ხართ ახლა, ვინც აქტუალურად ხართ ჩართული და უყურებთ ამ მოვლენებს. ქვეყანა არის დაქცევის პირას და დაქცევის პირას როგორ უმძიმეს პოლიტიკურ ვითარებაში ვიმყოფებით, ანუ რა თქმა უნდა მიუღებელია ჩემთვის რაც ხდება საპატრიარქოში, ესა ჩვეულებრივი ვაჭრობა ქართველი ერით, ქართული სულიერებით. ქართველი ერი არის დაფანტული, 2,800,000 კაცი არის ემიგრანტად ქცეული ქვეყნიდან და თქვენ რო განახათ ემიგრაციაში აქ ქართველი კაცი რას გადის და როგორია მისი ბედი სამშობლოში, მისი ბედი შეიძლება რა არის, ვისაც არ გაუცდია ეს რა დევნა ქვეყნიდან და სხვის ქვეყანაში მოხვედრა, ჯერ მარტო ყველაფერსო თავი დაანებო ერის ენის ბარიერთან მიმართებაში ყოფნა, მერე მეორე სოციალურ ვითარებაში უბედურად ყოფნა, საკუთარ მიწას მოგლიჯილი ქართველები. ეს ესე მარტივი გადმოსაცემი არა და ბევრი ჩემნაირი და ჩემზე ბევრად განათლებული კაცი ამას ვერ გადმოსცემს ადამიანებს. Ну, რა თქმა უნდა, ყველაფერი ამის შემხედვარე ყველაზე მეტად მივიჩნევ, რომ პრობლემა არის დღეს ჩვენი საზოგადოებისთვის თვალთმაქცობა, რასაც ჩადის საპატრიარქო. ხელისუფლების მოყარეობა და ზნედაცემულობა და ქრისტეს მორალის წინააღმდეგ სიარული. ბევრჯერ მითქვია ეს, რომ ყანდურები, მათი სახელები არის ყანდურები, ყოველთვის ასე მოიხსენიებ მე იმ ადამიანებს, რომლებიც ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს ეფინებიან ფეხქვეშ პირადი კეთილდღეობის და პირადი სიკეთეების მისაღებად. მე არ ვიცი ახლა ეს ტიპი სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობით პატივი დავდე და რამოდენიმე წუთი შევძელი მისი ეგრე ერთსა მეტი ბოდიალის მოსმენა და აქედან ნამდვილი გითხრათ აზრი გამოვიტანე ის, რომ ეს არის როგორ გითხრათ შეფუთული რაღაცნაირად ღმერთის სიყვარულით მოსაუბრე კაცის ენა, რომლის უკანას დგას საპატრიარქოში მთავარი კარდინალი ჯაღმაიძე და ჩვენ გამოვყავართ ეშმაკებად, სატანებად და თურმე აი ევარო ეშმაკმა აცდუნა ისეთი ენა გვაქვს თურმე და ჩვენ ვუყავთ ქვეყანაში ყველაფერს იკეთეს და აი ჩვენი ბრალია რო ერი იმყოფება ამ ხელა უბედურებაში, ჩვენი ბრალია ის რო 800 ბავშვი კვდება უკვე სიმშიმშილით, ეს 300 იყო ადრე გაეროს მონაცემებით, ახლა 800 გახდა და ესენი ეს გახრწნილი ღორიშვილები ალაფურაში გადაცმული გველები მართლა
მილიონებს შოულობენ, ზოგი ხელისუფლებას მედიატორად უდგება თავის ცოლს, რომ საყანე მიწები და ტყეები გაუფორმოს იქ და რა ვიცი, მერე რანაირ ბარტერს აკეთებენ. ეს მოვლენები საერთოდ არ არსებობს თურმე. და ამას ამ ტანდურთ მადიდებს, მე მისი სახელიც არ მინდა ბევრჯერ ვახსენო, თურმე პრობლემა შექმნია ის, რომ რაღაცა ეთყობა იმაში, წავაწყდი ამ სოციალურ ქსელში დიდ კომენტარების წერით, არა ვარ გამორჩეული, მაგრამ ვთქვი, რომ ნუ ამ შალიკოს უძახი მე ამას რა, ამ ჩვეულებრივი პეტრე რო ყავდა იმაში საპატრიარქოში, აი იმის ანალოგი ვარიანტია და გეტყვით ახლა რატომაც, იმიტომ რომ სამეგრელოს მიმართულებაზე საპატრიარქოს ჭირდებოდა ესეთი ელემენტი შექმნა, იმიტომ რომ ის ჩახსნეს, ის პეტრე გადაიბირა ნაციონალურმა მოძრაობამ და ჭირდებოდა ახლა პეტრე 2 და ახადეს ეს ტიპი, ოღონდ შალიკო ქვია, რა განსხვავება, არაფერი არ არის, დაბალი ინტელექტი, ჩვეულებრივი ხელისუფლების რუპორი, აბა თქვენ ახლა რა გონიათ იმედის ტელევიზიაზე ვიღაცა ნოეს გადაცემაში, ნოეს მრავალცოლიანი ნოეს ვიღაცა გადაცემაში, სადაც პრემიერ-მინისტრები, მინისტრები, პარტიის თავმჯდომარეები და ესე პროპაგანდონები ხვდებიან იმისი, რა ქვია, ხელისუფლების ვიღაცა შალიკოს დასვამდნენ და ნუ იქ რა ილაპარაკარო, თითქოს ეშმაკი ყურები დაიჭირა და ეშმაკი ნახა და ამის კომენტარებას ნამდვილად არ შეუყვები, იმიტომ რომ ჩემთვის მიუღებელია ესეთ უინტელექტუალურ то сам было игре ყალებში სამგველო პირებთან მიმართებაში ლაპარაკი, იმიტომ რომ მართლა მიჭირს და მიჭირს ამის ატანა, რომ ქართული მართლმადიდებლური ეკლესია დაცემული არის აი ესეთი უინტელექტო ადამიანების დონეზე, ქართული მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც იყო ყოველთვის ქრისტეს იდეის მატარებელი, სამეცნიერო კულტურის დონის წარმომშობი. მე ახლა მეცნიერთა ოჯახში ვარ დაბადებული და გაზრდილი და მაქვს ზუსტად ის წარმოდგენა ჩემს ქვეყანაზე, ჩემი ქვეყნის კულტურულ რელიგიურ ღირებულებებზე, ზუსტად ვიცი რასაც ვეხები და რანაირადაც ვეხები. ახლა მე ნამდვილად არავიზე არ ვაპირებ აქ ზეგავლენის მოხდენას, რომ ციტირებები გავაკეთო იმითი, რა ქვია, ქართული მართლმადიდებლური თუ ჰაგიოგრაფიული ცხოვრებიდან, მაგრამ ყველაზე მეტი მიუღებელი რა არის ჩემთვის, იცი? აი ეს iPhone 15 რო გაუჩნდა უცებ ხელში ისეთ მამაოს, როგორიც არის შალიკო, ამის გამправებელი დგას ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვემოთ და იქედან გადმოსცემს ლაივს, ეტყობა ვიღაცამ უთხრა, რომ აქედანო რომ გააკეთებ ლაივს, რომ მეტი შთამბეჭდავი არიო და ვიღაცა კითხვას უსვამს და გაიარე შენთვის ამცალია, ხა აქ ჩვენი დისკრედიტაციაა გასაკეთებელი და ხო უნდა გააკეთოს ამა ჩვენი დისკრედიტაცია. აი ნამდვილად გეტყვით, გულახდილად გეტყვით ამას, ოღონ ეს мама შალვა ეგრეთ წოდებული ბჭყალებში мамаო, რომელიც ღარიბაშვილს ულოკავდა ერთადგი სულიამ სიტყვის მნიშვნელობით, იმ ღარიბაშვილს, რომელიც ქვეყანაში ახდენდა, ცდილობდა ყოველ შემთხვევაში და მქონდა ამის მცდელობა, რომ ნარკოტიკული საშუალებები დაელეგალიზირებინა, ახლა დღეს გამოდის და ბასიანთან მიდის იქ და ყოველას გვეუბნება, რომ 19 წლის გოგო მოკდა და რა ცუდია და პარაკლის ჩავატრე, რა ხა იქ მიდიხარ, რაღაცა იმას ურტყამ დრაკონს კუჩი там თუ მაგარი ბიჭი ხარ, წადი და დაარტყი ეგერ ვისაც იცნობ ქართული ოცნების ნაგვებს, პირდაპირ თავში დაარტყი დრაკონს, მაგრამ ამან ხო უნდა ითამაშოს დღევანდელ პოლიტიკურ ვითარებაზე და ეხლა ხო ეს ღარიბაშვილი ჩაწიეს გვერდზე და ეხლა მოვიდა კოპახიძე, რომელიც არის პირდაპირ ლიბერალური მიმართულების ადამიანი, ასე ყავს მოთამაშეთ მოყვანილი ივანიშვილს და ეს იმას ნიშნავს, რომ საერთოდ უნდა განეიტრალდეს ქვეყანა ამ რელიგიური ღირებულებებიდან და ამიტომ შალიკომ გადაწყვიტა ეხლა დაინტრიგება ნაზირალა ხელისუფლების იქედან, საიდანაც წოვდა სისხლს და წოვს კიდევაც საპატრიარქოს სისხლს ქართველებს და სენტიმენტებშია გახვეული, ამათ თამაშებშია მთლიერი გახვეული. აი იქ მივიდა, იმიტომ რომ ბასიანთან ამდენი ხანი მინ გაკავებდა, ეგრომისულიყავი, თუ შენ გინდოდა მისვლა, თუ შენ გინდოდა, თუ შენ პროტესტი გქონდა მაგისი. საერთოდ მე ახლა არ მინდა ვიღაცა იმას შალიკოს გამправებელ, ყანდურის გამправებელ ბლოგერს გამოყვი აქ ლაპარაკში, მაგრამ გულახდილად გეუბნებით ამას, მე გული მტკივა, აი ესე შედარებებს რო ვაკეთებ და ესეთ რაღაცას წამოეხევა ხოლმე სასაცოდავი ქართველიერი. ესენი აინტრიგებენ ხელისუფლებას, ეს საპატრიარქოელი ძაღლები სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, აი ისეთი ძაღლები ქრისტემ რომ დაარბია, ბიბლიაში რო წერია წიხლით რო გამოყარა იმიდან სინაგოგიდან ჩემიო მამის სახლი საბაჭო ცენტრად გადაგიქცევიათ, ზუსტად ესეთი ყანდური ძაღლები არიან ესენი, კაიაფას ეკლესიის წარმომადგენლები არიან, აინტრიგებენ ხელისუფლებას ხალხის ინტერესებით, ხალხის სენსიტიური გრძნობებით მოვაჭრეები, ეს ანაფორაში გადაცმული ნაძირლები და
ამ სიმართლეს როცა ვიტყვით ხო და გამოვალთ და ვიტყვით კიდევაც ამ სიმართლეს, იმიტომ რომ ოდესაც მე ამ არა ვარ ახლა ორი დღის ბავში რო არ ვიცოდე ვინ ვინ არის, რაც ვაგვირდები ამ შალიკოს ეგრეთ წოდებულ ტრაგის თამაშს, ეგ არის პუტჩისტებთან, კვლელებთან, ეროვნული ხელისუფლების ტყუის მსროლელებთან, როგორიც იყო კობა კობალაძე და სხვა ნაძირლები, ყოველთვის აი ამ სასტავთან მარანჟირებდა რა, ვინც მოახტინეს საქართველოში გადატრიალება ეროვნული ხელისუფლების. ჩვეულებრივ ის ნაძირალა, ესე იგი ერთი შაიბა, უბრალოდ სხვადასხვა სხეულში განთავსებული სარკომები არიან, გამოდიან იქ და იმას ვითომ აქციებს მართავენ და ნუ ახლა ის ცალკე თემა აბასიანთან რა სპექტაკლი დადგა ამან. მე სპექტაკლს უძახი, იმიტომ ამას არანაირი რეალური შედეგი არ მოყვება. ძალიან კარგად იცის საპატრიარქომ, რომ იხოცება საქართველოში ხალხი ნარკოტიკით, უამრავი მღვდელი, უამრავი ეგრეთ წოდებული სასულიერო პირი ჩართული არის ამ პროცესში, თვითონ იღებენ აზერბაიჯანულ ეგრეთ წოდებულ ფორას, საიდანაც შემოდის ნარკოტიკი, იმიტომ რომ თვითონ ესენი არიან საპატრიარქოს წარმომადგენლები გარეული ქართული ერის კულტურით ვაჭრობაში, აი დავით გარეჯერო სიტყვას არიღებენ, არც იღებდნენ და არც ახლა არიღებენ, იმიტომ რომ აზერბაიჯანული ბენზოლით ივსება მათი ჯიპები და მე არ ხვდები თემიდან თემას, მე მიუყვები რომ ერთხელ და სამუდამო დავასამარო და პასუხი გავცე ამათ ეგრეთ წოდებულ ტრაკის თამაშებს და აი ესეთ ნაძირლებს თურმე არ მოწონთ რომ აი ესეთი შეხედულებები მაგ ესეთი პოზიციები მაგ და ასე შემდეგ, მე ვლაპარაკო გველისენით და შალიკო ლაპარაკოს პირდაპირ ღმერთიდან მოცემული სიტყვით, ხანდახან განკაცებული ღმერთი შეიძლება იყოს ეს მართლა პერთაყვანის ცემელი ნაძირალა ეს და გამოუშვა ვიღაცა ეს ხო გამოსირრებული ამაზე ხა გონია მე იმას დაუწყებ რა ქვია ფერებას დაუწყებ და დამდგარი გორგასლის ძეგლის ქვევით იქედან გადმოსცემს და ეგვი სახანსავი დომენიკ მანგოს მადარებს და იმას მადარებს და იმას მადარებს. ახლა მე აქედან ვიტყვი გასაგები ენით რა, ძალიან მოკლედ და ძალიან გასაგებად. ამ ხალხმა თავისი ქვეყნის ისტორია რო იცოდეს და კარგად რო იცოდეს სხვათა შორის, პირველ რიგში ალბათ ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვემოთ არ დადგებოდნენ, იმიტომ რომ მე არ მინდა ხა ჩავიძირო ისტორიაში, მაგრამ ვახტანგ გორგასალი იყო ზუსტად ის კაცი, ვინც ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას მოუპოვა ავტოკეფალია და რად დაუჯდა ეს იცით? საკუთარი აღმზრდელი, ვინც იყო გორგასლის იმის ინტერესების წინააღმდეგ როწავიდა ერის ინტერესების გულისთვის და ბიზანტიასთან კავშირით მოახდინა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიისთვის ავტოკეფალიის მოპოვება, რო დაუჩოქა თავის აღმზრდელ სასულიერო პირად იჯდა ის უმთავრეს სასულიერო პირად მაშინ საქართველოში, ვახტანგ გორგასალს ერის მსახურებისთვის და ქრისტეს მსახურებისთვის. ქართლის ცხოვრებაში ასე წერია, რომ პირდაპირ კბილებში უთავაზა ციხლი და სისხლი წასკდა მეფეს და კბილები ჩაამტროვია. მე არ გავაგრძელებ ამ ისტორიას, ვისაც აქვს ამ ის ინტერესი, უნდა წაიკითხოს ქართლის ცხოვრება, მაგრამ აი ამ ნაძირლებს მინდა აქედან უთხრა, აი ამ შეგროვილ ნეხს მინდა აქედან უთხრა, თქვენ საზიზღრებო. ჯერ ერთი ხომ არ გეჩვენებათ შემთხვევით, რომ ძალიან დიდ თამაში შედით და ძალიან ხომ არ გეჩვენებათ ის, რომ აი ამ საზოგადოებამ და ამ ხალხმა დაკარგა აღქმის უნარი. არ დაუკარგავს და ძალიან მარტივი მოცემულობის გამო. აი ახლა ვისაც თქვენ იყენებთ იმის გულისთვის, რომ დაამყაროთ საპატრიარქოს რეჟიმი, ისედაც გაუბედურებულ საზოგადოებაზე და ამ ხელისუფლებისგან მოიპოვოთ იმაზე მეტი კვოტა თანხის, რაც გეკუთვნით, ესენი არის პირდაპირ ახ თურმე მე ყოფილვარ მლანძღველი ვიღაც ვიღაცების აქ და მორგოშიას ერო ვლაპარაკობ სიმართლეს, ეს ყოფილა თურმე მიუღებელი ვიღაცა ყანდურთმადიდებელი გამოსირებულისთვის, ფალავანდიშვილზე რო ვამბობ, რომ ფალავანდიშვილი არანაირი მორწმუნე კაცი არ არის და ეს არის ჩვეულებრივი მილიონერი, მე ვახშე მაკლერი და ნაძირალა, ეს ყოფილა თურმე მიუღებელი გინახია თქვენ მე ვახშისგან, მაკლერისგან და ნაზირალისგან ღვთის და ერის საქმის კეთება, სადმე მე მინახია ეს ხალხი მოქმედებაში და რაც მინახია ეს არის ის, რომ ამ ჩვეულებრივ გრძნობებს, ეროვნულ ინტერესებს ყოველთვის ესენი იყენებდნენ საკუთარი პირადი კეთილდღეობისთვის. ეხა მორგოშია ვინ არის? მორგოშია, მორგოშიას
ჩვენ სახში ვარ ნამყოფი, მორგოშია, მორგოშია და მორგოშიასნაირები ჩემნაირ ხალხს ეძებდნენ, აინტერესებდა ჩემნაირი ხალხის სიტუაცია. მე მეგონა ესენი წესიერი ადამიანები იყო დრო გულახდილად გეტყვით. ესენი ყოფილან გათახსირებული ტიპები. და როგორც კი შევხედე ეს და როგორც კი ნახე და რეალობაში აღვიქვიდა, რა თქმა უნდა, მე ამათთან კონტაქტში არ ჩავედი, იგი იმ დღიდან გავხდი მიუღებელი. თუ ვიღაცის გადმოცემით კი არ ვიცი, მე ვიღაცა ნაძირალა მორგოშია, ვინ არის? მე მინახია ეს ადამიანი ვინ არის, კაცო? ესა ხელისუფლებასთან გარიგებული ბოზი ჩვეულებრივად რა. ხო და რატო უნდა იყოს ჩემთვის ასეთი ადამიანი მიღებული სიმართლის ლაპარაკი? რატო უნდა იყოს ჩემთვის ცოდვა? მე ვერ გავიგე ეს. რატომ? იმიტომ რომ ეს სანდრო ბრეგაძე, რომელიც იყო მისი შვილის ნათლია, პირველი დაარტყა ზურგში დანა იმის გულისთვის, რომ ხელისუფლებისთვის ტრაკი მიეცა, მოეწყო ეგრეთ წოდებული აქციები და ამ აქციებში აიღო ფული და საკუთარი ნათლია, შვილის ნათლია გადააგდო. და ეს ჩემი თვალით ვნახე, კაცო, მე ვიღაცის მოყოლა კი არ მინდა. და მე იყო მორგოშია, მე ზუსტად მე მეუბნებოდა, ოღონდ ჩემთან წამოდი, ჩემ გრუპაში და ასე იქნება და ისე იქნება და აბა ღამე როგორ გითენდება, აბა როგორ გიღამდება და აბა რამდენი მოგცე და რამდენი გჭირდება და ასე შემდეგ. მე ვიღაცის ლაპარაკი კი ამჭირდება, აგერა ლაშა ამირეჯიბი და კონკრეტულად ერთი მაინტერესებდა, სანამდე გაგრძელდებოდა ეგ ლაპარაკი რა. და უშიშროების ერთ-ერთი კალონკა, რომელიც არის თბილისში, იქ ხდებოდა ჩვენთან საუბარი და შეხვედრა, მაინტერესებდა ეს ყველაფერი, სადამდე წავიდოდა. და სადამდე წავიდა ყველაფერი, იცით, ჩემ თავდასხმამდე, ლამის მომკლეს. ლამის მომკლეს და მერე მორგოშიას მამაოები მიბარებდნენ სტრელკაზე, რომ საქმე მოეგوارებიათ ჩემთვის, რომ სიტუაცია დაეწყნარებიათ. და ვიღაცა ყლე გამოდის ახლა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა. აბა მე ახლა უძდელი სიტყვები ხო ყლე ხარ? იმიტომ რომ ხარ, იმიტომ რომ მეტი სახელი შენაირებს არ ქვიათ, ბიჭო. შენ ახალ ჩვეულებრივ მეტრაკე ვარდოსანიძის გამправებელი, რომელიც საპატრიარქოს პიკაპიდან აშუქებდა საპატრიარქოს აქციებს, ეს არანაირი რელიგიური აქციები არ იყო, მეტრაკე ვარდოსანიძე, ბიჭო. რაღაცას ღაპრებს კი არ ლაპარაკობ. ძალიან მაგრათ უნანობ იმას, რომ ეს მეტრაკე ვარდოსანიძე, რომელიც იყო აი ამ აქციებზე მოკერებული, თავისი აქციების გამო ლამის მოკლეს და მე ვიყავი კაც, რომელიც მაგ გადავარჩინე. და ძალიან წუხვარ ამას, იმიტომ რომ ხანდახან კაცი არ უნდა ჩაერიო ასეთი ნაძირლების გადარჩენაში. ეგ და მის გამოყლევებული მამა. მე არ შევცვლი ჩემ ლოგიკას თქვენთან მიმართებაში. თქვენ შეიძლება ძალიან გიმაგრად გაწუხებთ ეს ყველაფერი. რო კითხო ეს არის, რა ქვია, ხუთიური კაცია, ზდილობიანია, ასეთია, ისეთია და ესე იგი რაზე წლება გული, იცი? ჯაღმაიძეს რო დედის ტრაქს ვაგინებთ აქედან. აი ამ ნაძირლებს რო თავის ახელებს ვარქმევთ და აი ესო თქვენო ქუჩურათო რო ლაპარაკობთო, ისეთ ისე რო ვაგინებთო კაცო, რო ზურგს უკან, აგერ რა ზურგს უკან ვაგინებ, აგერ ვაგინებ ათასობით ადამიანის წინ. ასე ვაკეთებდი ჩემ ქვეყანაშიც და ასე ვაკეთებ აქაც. რეას ქვია, ზურგს უკან გაგინებთ. ზურგს უკან გაგინებთ, კი ჩვეულებრივ ბოზები ხართ, ბიჭო. და აგერ არის უშიშურების ფაილები ბოლოს და ბოლოს, რასაც შენ და შენაირები და ტომარაძის ნაირები აკეთებდით ჩაბუდებული იმაში საპატრიარქო შენობაში, გეგმავდით რა უნდა გეკეთებიათ საზოგადოების გულში. ერთადერთი რაზეც მწყდება გული, რომ დღემდე ვერ მოახერხე, აი ეს რაც აგაქთ შეთითხნილი საზოგადოების ზურგს უკან, ეს უნდა დაიბეჭდოს და ყველას უნდა კონდეს ხელწუდომა, მე ისე არ მიცხოვრია რომ მეშინდეს რამისი. ეს გეშინიათ თქვენ თქვენი ნაცხოვრების და უნდა დაიბეჭდოს ეს უშიშროების მასალები და ფართოდ უნდა გამოვიდეს საზოგადოებაში და ყველა უნდა წაიკითხოს სიამბლეში თქვენ რის იმკეთებლები ხართ და როგორ გიყვართ თქვენ ღმერთი, რელიგია და თქვენი ერი და თქვენი საზოგადოება და გამოდის აქედან და მიკითხავს მორალს. მიკითხავს მორალს. შენ თუ ქვეყნის ბედი გაწუხებს, შენ თუ ქვეყანა გიყვარს, შეიძლება სასულიერო პირმაც დაგარტყას პირის არეში წიხლი და გახდე შენ მსხვერპლი ამის, იმარა ეს იმას არნიშნავს, რომ შენ მისიაზე უარი თქვა, აგერ რა, ვისი ძეგლის ქვევითაც დგახარ, იმის ისტორია წაიკითხე, შებრიყო შენ კარგად ჯერ. რა უნდა ველაპარაკო ამას ახლა? ჩემი ლოგიკა, ჩემი ლოგიკა, მე არ უწერ აქ ლაივებს პატარა ბავშვებისთვის და მცირე წლოვნებისთვის ნამდვილად არ უწერ. იმიტომ რომ მე მყავს, ვიცი, სპეციფიური მსმენელი ამას, ახლა ბევრი ნახავს, ბევრი მოусმენს, მე ყოველას მოუწოდებ გააზიაროს ეს ვიდეო ლაივი. ყველა ჩემ Facebook გვერდი შეზღუდულია და არ მცალია მე ნამდვილად იმისთვის 24 საათი აქ ეს მასალები ვავრცელო.
და ამიტომ გთხოვთ რომ გააზიაროთ ეს ყველაფერი მაგათ უკან დგას უშიშროება და ნაძირლები ესენი სიანიდის ჩოულებრივი ჩამპალი კლანი გუშინ დღეს გამოუშვეს ის მე არ ვამბობ რომ ის წმინდანი იყო ვინც იჯდა იქ სიანიდის გულისთვის მაგრამ თქვენ არ გაუშვით ბიჭო ციხეში კაცი თქვენ მორწმუნეებმა წმინდანებმა ღმერთის არსის მიმდევრებმა ადამიანებმა თქვენ არ იყო მამა ბასილი რო ჩასვით ციხეში და ხმა არ გაგიღიათ თქვენ იყავით ზუსტად ეს თქვენ არ იყო ის საცოდავი ბერი რო დახვრიტეს თვითმფრინავის გამტაცებლების ბიჭებს ჯინსების თაობის ბიჭებზე და ხმა რო არ გაგიღიათ და რამდენი მასალადებს თქვენი კაგაბესთან ნათანამშრომლალი დედა მოვთყან თქვენი და რაც თქვენ ნაკეთები გაქვთ ქართველი ერის წინააღმდეგ განაფორის ქვეშ და ჯურის ქვეშ ხმა ამოგიღიათ გელათის მონასტერი რო ინგრევა ხმა ამოიგიღიათ დავით გარეჯის ჩიჩხიტურის ტაძარი აგერ მუსულმანებს რო აქვთ ხელში და იმაზე რა ქვია დოლფანდურით რო ადიან იქ და კეიფობენ ხმა ამოგიღიათ მაგაზე თქვენ როცა გჭირდება დაუწევთ ვიზია ტონს როცა გჭირდება დაუწევთ ეს და ვიღაცა გამოსყელებები ხო გამოყლებებული შალიკოს იმაზე უნდა ვირბინო რა ქვია ინტერესზე როდის რაღაცა გამოხატო და როდის აზრი არ გამო არ არის მაგი ჩემთვის არც მოძღვარი არც მამაო არც მიიყვანა იქ სასწოდავი გარდაცვლილი ბავშვის мама და იმით ისtildeობს საზოგადოების გულში სენტიმენტების მოპოვებას რა ცუდია წამალი ახლა გავიგეთ ამ იმიდან შალიკოდან და ავღანეთის მისიიდან რომ მოდიოდა წამალი და იწამლებოდა ქართველიერი მაშინ ეს ზომბ გადაყლაპული სხვა ყანდურებთან იყო და იქ მიყვებოდნენ იმაში ავღანეთის მისიაში ჩვენ ჯარს და ლოცავდნენ იქ რა კარგად რა კარგია რო ამას აკეთებს ჩვენი ჯარი რომ მიდის იქ ავღანეთში და დემოკრატიას იცავს ჩემი ყლის დემოკრატიას იცავდით ბიძია თქვენ იქ სხვის მიწაზე სხვა კაცს და სხვა ერს ართმევდით თავისუფლებას ჩვეულებრივი ოკუპანტები ვიღავით ავღანეთში და ერაყშიც თუ გაინტერესებთ იმიტომ რომ ხომ არ გავიხსენოთ ამერიკამ როგორ დატოვა ბოლოს ავღანეთი რითი ამართლებთ თქვენ ამ საქციელს თუ არა ქართველი კაცი სხვის მიწაზე ოდიდგანვე ისტორიულად უმობდა და იუმებს შეიძლება მაგრამ თქვენ ბიჭო თქვენ არიცოდით რომ მთელი ეს ყველაფერი მთავრდებოდა იმითი რომ სუფთა ნარკოტიკი შემოდიოდა საქართველოში და ახლა გაიგეთ თქვენ რომ ბასიანი არსებობს და აქამდე არიცოდით ეს თქვენ ყველაფერი ეს არის ჩვეულებრივი სექტა ამათ ღმერთთან არაფერი არ ესაქმებათ და იქიდან ნამიუკებს მირტყამენ ვიღაც ამ გამოსირებული კლიენტის ენით რო აუ თუ შეცდომილები ხართ და ღმერთი გაპატიებს და ყველაზე მეტი საშიში რა არის იცი? ამათ თავი ეკლესია გონიათ ბიჭო. მე კომენტარებში გავაკეთე, ის ბოლომდე არ გითხულობს ჯერ ერთი იმ კომენტარს. რაღაცა შეურაცხყოფა მიაყენა мама შალვას და ამას და მე დავწერე იქ რო თქვენ იქ მისულები ახლა რომ მიდიხართ იმ ბასიანთან ამდენი ხანი არიცით ეს ასე რო არის? ამდენი ხანი არიცით რომ ხელისუფლების ბიზნესია ეს ყველაფერი? ამდენი ხანი არიცით რომ ვოლსკი ჩაბმულია ამ ამბავში და წილი მიდის? ამდენი ხანი არიცით რომ პროკურატურა არის ზედამხედველი ამ ნარკოტიკით ვაჭრობის? ამდენი ხანი არიცით რომ შავი ფული რომელიც არჩევნებზე ტრიალებს ამოღებულია ამ ნარკოტიკიდან? ხო ეს დაუწერე, მეტი კერაფელი არ დამიწერი, ამას არ კითხულობს. იქ რაღაცა ისურის პროპაგანდონისტურად თავის რაღაცა ნაფურთხს ამითი გონია რომ ყველაფერი დამთავრდა არ არის ძმაო ეს ასე არ არის არსებითად ეს ასე არ არის აი მე მივიჩნევ და მე ვფიქრობ რომ აი ესეთი ადამიანები რომლებიც ასეთ დონეზე ათამაშებენ უკანალს უარესები არიან ვიდრე ნებისმიერი შალიკო და მისი ეგრეს წოდებული ესა ცუდად საკონტროლოს გადამწერები რო იყვნენ სკოლაში რა აი ესეთი ტიპები ჯერ ერთი რაზე არის ლაპარაკი ბიჭო ყველა მიცის რომ იმ ბექა ვარდოსანიძესთან ერთად კორკოტა საყვარელი ჯერ მაგისაკე საკითხავია კიდე რამდენი ტიპი საყვარელი იყო მაგრამ ის მინეთშიცა ნინული შეგზავნილი იყო ეკლესიაში და ეხლაც იქ რჩება და მართავს იმ გვერდს რომელსაც ქვია დედაქალაქი ეს არის პირადად ჯაღმაიძის გვერდი ის მინეთშიცა და რა უნდა მინეთშიცა საპატრიარქოს პრესამსახურში ხო არ მე აი მეტრაკე რო ხდე გავიგე მაგრამ ის მინეთშიცა არ მალაპარაკოთ რა მუხლზე დაჩოქილი მეხვაწებოდა პირში მიმიც აი თუ აი არ მინდოდა ესე მეთქვა მაგრამ გელაპარაკები ისე როგორც აჯიროა და ვინ აძლევდა მაგას პირში იქ თქვენ საპატრიარქოს პრესამსახურში ყავთ ასეთი ხალხი
მაგარი მიჭირს ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მაგრამ გამომიწვიეთ რა საუბარში და ხალი ძულებული ვარ ვილაპარაკო. და დაგარკვა თქვენი სახელები, როგორც საჭიროა და მე რასბორკაზე დამიბარებს ვიღაცა ავტომატიანი მხდელი. აი ეს ავტომატი ტრაქში უნდა შეგთხაროთ ყველას. და რამდენს თავაზობთ და როგორ მიყავთ მხდელებს, მხდელებს როგორ ხდიან, იცი? არა სასულიერო იმის მიხედვით, რა ქვია, მდგომარეობის მიხედვით. რო შემდეგ ერზე კონდეთ ზეგავლენა და უმკურნალონ ადამიანის სულიერ ჭრილობებს, ასე კი არ ხდიან მხდელებს. აგერ ჩემ ძმა კაც უთხრეს რა ოფიცერი კაცია, აუ შენო პატრიარქის დედის მოგვარე ხარო, ავტომატს კარგად ხმარობო და წამოდი კაცო მღვდლად გაგხდითო, აგერ ორ წელიწადში მღვდელი იქნებიო, ჩაგაბარებთ ეპარქიასო და ჩვენ გვერდში დადექიო. და თქვენი უნდა ვირწმუნო მე ბიჯო. რა გაქვთ თქვენ ღმერთთან და საერთოდ სულიერებასთან შეხება? ჩემი ერი იტანჯება. საუკუნოვან ტრადიციებს კლავთ. თქვე კოლაბორაციონისტებო. თორემ მე აქ ნამდვილად არ მაქვს, მე იმის სურვილი გამოვიდე და ვილაპარაკო. და არც იმის სურვილი არ მაქვს, ზუსტად ასე ვილაპარაკო. და ამე იმით ლოგიკით ვილაპარაკო. ეს არ არის ჩემი სუსტი წერტილი, ნამდვილად გეტყვით. თორემ ცოდვები შეიძლება ყველაზე, აბა უცოდველი ვინ არის? აი უცოდველი ქრისტე იყო ერთი. ბიჭო, მე რა გვაზავა. ძალიან ცნობილი ქართველი მეცნიერი. ჩემი მამის თანამებრძოლი და მეგობარი. არა ხართ ახლა მაგნაელი განათლების პატრონი და არც ქართული ერის და რელიგიის შესახებ იცით ბერუმ მაგდენი. პირადად ამიპირისპირდა და მითხრა რომ ნუ უპირისპირდები შენს ამგვლელობას ასე მისი შვილი მე მიცნობ გვანცას მშვენიერი ლამაზი გოგო იყო ერთი ბავშვობა იქ ერთად გავატარეთ იმ ქუთაისში და რაღაცა და ახლა რა არის იცი მე იზოლებული გავხდი პირად საუბრებში მე ბატონ მერაბს მე უთხარი ის რაცა თქმელიყო რასაც მე ახლა შეიძლება იმის ნახევარსაც ნახევარიც ვერ ვილაპარაკო და გულახდილად გეტყვით რა ერთადერთი მისი პასუხი რაც მივიღე იყო ის რომ მე აცი შენ საჯაროდ ამის შესახებ არასოდეს არ გეტყვი რო არ ვილაპარაკო და არაფერი არ თქვა მე შენი მსაჯული ვერ გავხდები და ვერ ვიქნები ამ ყველაფრის მე და ეს ვიღაცა კი არ არის ეს მერაბ გვაზავა ეს არის კაცი მეცნიერი თავის ქვეყანაზე შეყვარებული რომლის დააც ნუნუკა ცნობილი ენათ მეცნიერი დაიღუპა იმის გამო სარწმუნოებისთვის გარდაცვლილი ქალია კაცო მარხვაში დალია თავისი სული და თავისი ცხოვრება მიუძღვნა უფალს ეხა ამაზე მეტი მაგალითი ჩემთვის ვინ უნდა იყოს ბავშვობიდან ვიცი ვინ ვინ არის ხო აი გულახდილად გეუბნებით ამას რა მე თქვენ გונია ეს მიჭი მეიოლება მე ამაზე ლაპარაკობ ესა ჩემი ტვირთი და მე ამას ვლაპარაკობ ჩემი ერის გულისთვის რომ საბოლოოდ არ მოხდეს რა ჩანგრევა ამ ყველაფრის რაღაცაზე ხო ვდგავართ რაღაცაზე ხო ვართ ეკლესიის მაგინებლად რო გამომიყვანა აქ ვინ არის ეკლესია ჯაღმაიძია ეკლესია თუ ვინ არის ეკლესია ის არის სპირიდონას ულანჯიასნაირი ტიპებია ეკლესია თუ ვიღაცა შალიკოა ეკლესია აგერ დღეს რო ბუდიში და აუდგება და მიواردება ბასიანთა და ყვირის და წივის ეგ გასაგებია იქ რა უბედურება ხდება მაგრამ თვითონ არ არის თანამონაწილე იმ უბედურების მთელი ამ ხნის განმავლობაში რო დუმილს იკავებდა და თანამონაწილეობდა ამ ცოდვაზე ღარიბაშვილთან რო რა მიწერმოწერები აქვს ღარიბაშვილ რა გადანაწილებები აქვს ამ ნაძირლებს ბიჭო ნაკეთები და ვიღაცა ამ შალიკოს იმას უნდა აყვე ახლა მე პროპაგანდონს და დაუწყობა ლაპარაკ მეტი საქმე არა კაცი ელემენტარულია რა ესენი დუელის ღირსადაც არ მიმაჩნია ამათი ისინი რა ქვია პროპაგანდონები ამა დუაი ღმერთო მაპატიე და ეგ პუშკინს რო აქვს რა ესა ძეგლი აქ ასეთი ლექსი დაწერილი რა ძეგლი ავიგე ხელ თუქმელი მარად უკდავი და ვერაფერი ვერ დაფარავს მას ხალხის გზას მისკენ სვეტი რომ არის დიდგულარზე ალექსანდრეს ის მასზე მაყლაღი მარტა უშტავის წისკენ და მიდის და ბოლოში ამბობს აი ესეთ სტრიკონს რა ბოდიში და სრულ ლექს ვერ მოყვები აქ რა ო მუზავ მარად დაემონე მაღალ დიდებას ნუცილობ ქებას ნურცმოელი გვირგვინ შელჯილდოთ ფუჭა ჩააგდე გინება და ცირის წამება და რეგვენკაცა არასოდეს არ შეეჭიდო ვის უნდა ვეჭიდაო მე ვის უნდა ვეჭიდაო ამ ნაძირლებს რომლის ხელშიდაც დგას მთელი ეს ბიუჯეტი ჯაღმაიძე თავის შვილს უფორმებს საპატრიარქოს კონებას რატო ამაზე არ ლაპარაკობთ ბიჭო და ეს ნორმალურია რომ ჯაღმაიძის შვილს საპატრიარქოს
ამხელა რანგის იერარქის სულიერ შვილს აქ ეგრეთ წოდებული შუპოს ბუნაგი. ბუნაგი ქვია. მე მგონია რომ ეს არის რიტუალი. ეს არის მიმართული ქმედება ქართველი ერის წინააღმდეგ საერთოდ. საპატრიარქოში არ არსებობს ხელისუფლება. სასულიერო ესენი არის კალანი, ციანიდის კალანი, რომელსაც მართავს უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები. შევიდა ეს უბედურება ჩვენთან. აი ეს იმ მდგომარეობაა ჩვენთან. ესენი არიან მირონის გამყიდულები. უმრავლეს შემთხვევაში ესეთებია თუ რაღა გამოქვაბულში რაღაცა ბერი ცხოვრობს და უფალს ემსახურება, იმას არანაირი კავშირი არ აქვს საპატრიარქოსთან. ესენი არიან დახარბებულები ადამიანურ მოკვდავ ქონებებზე, მანქანაზე, ფულზე, სახლებზე და ასე შემდეგ. და იძირებიან ამ უბედურებაში და ლპებიან ამ უბედურებაში. ვინ არის დღეს საპატრიარქოში ისეთი კაცი? მე ვამბობ, იმ საპატრიარქოში თბილისის ცენტრში როა, იმ სოდომ გომორულ ცენტრში. ვინ არის დღეს იმის გამკეთებელი, რაც ბერმათევდორემ გააკეთა? და გავადა ე მოკვდება რელიგიის და ერის გულისთვის. ნახევარი საქართველო 2,800,000 კაცი ემიგრაციაშია ჩამპალი. სადახართ ბიჭო? სადახართ? დაგიშალათ ვინმე მამის გაკეთება? ამის თქმა არის ცოდვა? თუ რა არის ცოდვა? ცოდვა არის ის, რასაც თქვენ წლების მანძილზე აკეთებთ ღმერთის, ერის და საქართველოს სახელით. მე ამას ვილაპარაკებ სანამდე მე ჩემს ხეულში სული იქნება, კაცო. ვინ არის ეს? არ ჩემთვის არ არსებობს ეს რაღაცა ხელოვნური კერპები და ესენი და უყურებ ამ დაგმულ სცენარებს და ამ ნიღბებს უყურებ და მიუღებელია ჩემთვის ეს ყველაფერი. ამათი პროპაგანდონისტურ ტელევიზიებზე მოხვედრა, ამათი ჯერ ერთი ამ არ მინდა ვინმე ასე დონეზე ასეთ მატერიებამდე დავიდე, მაგრამ კაცი დაკავებულია იმით, ეს შვილღაცა შალიკოს უძახი მაგას, მაგი არა მამაო. დაკავებულია იმითი, $10,000-იანი ნიფხვები ჩაიცვას, გამოვიდეს იქ ყოველ წირვაზე ახალ-ახალი სამოსებით და ამ დროს ხალხი შიმშილობს და 800 ბავშვი შიმშილით ყდება. რა გააკეთა? რა გააკეთა? რომელი კაცი დააპურა? რა გააკეთა გლობალურად? რა მოძრაობა წამოიწყო? ვის წინააღმდეგ წამოიწყო? ხელისუფლების წინააღმდეგ წამოიწყო? დაუპირისპირდა მის მავნე პოლიტიკას, ანტიეროვნულ პოლიტიკას? ქვეყანაში მართლმადიდებლობის გადასარჩენად გლობალური მოძრაობა გააკეთა? თუ რა გააკეთა? და ესე იგი როგორ არის, იცი? საპატრიარქოში დაჭერილი აქვს ეგ ბიზნესი, ვისაც უნდა მიცემენ ლის ტიტულს, ვისაც უნდა ჩამოართმევენ და ასე შემდეგ. და ასეთი ქმედებებით გახრწნეს მთელი საზოგადოების ცნობიერება და კაც საერთოდ შესვლა აღარ უნდა ეკლესიაში. და ამ უბედურებით სარგებლობს კიდე 1000 კომპენსია და 1000 უბედური მიდრეკილება და ერთმანეთს კოცინიან და ეკუმენიზმის ცოდვაში ჩავარდნილები ტრაქს ულოკავენ სხვადასხვა კომპენსიებს თვითონ. არ არის ბიზია მასე, თქვენ რო გონია სიმართლეს, აქ ერთი პირი ამას უყურებს ყველა. ამას უყურებს ყველა, ამას ხედავს ყველა. თურქეთის გავლენა, რელიგიური გავლენა აჭარაზე დღეს როგორც არასდროს ისი არის ძლიერი. და თურქეთი უყურებს აჭარას, როგორც ერთ-ერთ აჭარაში მუსულმანურ მოსახლეობას მაპატიოს, ნუ ყველა მუსულმანმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, მაგრამ სადაზვერვო მიზნებით ჩემი ერის მოსახლეობის გამოყენება, ეს არის ყველაზე დიდი ცოდვა და ამის წინააღმდეგ არაფერს არ აკეთებს საპატრიარქო. პირდაპირ გადაიცემა ეკლესიაში, როგორც არის რუსთავიორი, მაგალითად ქიბარხალვაში არის ერთ-ერთის ბოდიში და მიტრაკი არის ჩვეულებრივ ემისი, რა ქვია, თურქეთის სპეცსამსახურის და იქედან გადაიცემა ეს გახრწნილეები და იქედან ხდება ერის ცნობიერების შეგუება მუსულმანურ მიმართულებას და უნდა გამოვიდე ახლა, უნდა უსმინო ვიღაცას აქ დამდგარა საპატრიარქოს დავალებით და მაგინებს და ამაზე უნდა გავაკეთო კომენტარები. მაგარი მახატი ხართ პირდაპირ გეუბნები, გული მткиვა იმაზე, რომ ერთ გლობალურად როა უყურებ ამ ყველაფერს რა. მე მივიჩნევ, რომ ეგ არის ჩვეულებრივი, ეგ არის ფსკერი. ეს არის ტოტალური განადგურება ჩვენი ერის ცნობიერების. და უახლოეს მომავალში ასე თუ გაგრძელდა, ეს იქნება საბოლოო დასამარება. ვინ ახართ? რა ხართ? რა ჯიშის ხართ, ბიჭო? რა გაკლიათ? რა გინდათ? ამაზე მეტი თქვენ რაც აქვთ, ნახევარი საქართველო ჯერ აღადარჩა საქართველო, მარა დაყოფილი გაქვთ მიწებად, მანქანები, ოქრო, ვერცხლი, ქონება, იარაღი. თქვენ ხელშია საპატრიარქოს წარმომადგენელი. კიდე რა გინდათ, ბიჭო?
რამე არის ისეთი, რომელიც თქვენ მიუღწეველი დაგრჩათ? თქვენ თამაშობთ ყოველთვის ერის ცნობიერებაზე და საზოგადოებრივ აზროვნებაზე და რამდენი ელემენტი გაქვთ ამისი? რამდენი ელემენტი გაქვთ ამისი და მერე გამოდიხართ და ინკვიზიციას უწყობთ ადამიანებს, რომლებიც არ მოგწონთ? არ ვიცოდე მაინც თქვენ რას აკეთებთ და რითი ხართ და კომპლექტებულები და თუ პატიოსნები ხართ, მაშინ ასე რატო ხდება, როგორც ხდება? რატო თქვენ არ დგახართ თქვენ ადგილზე? მაგრამ მოსაწყობია ქვეყანაში რუის ურბნისი და გამოდის აქ და ეს სიმართლის, თურმე მე ვყოფილვარ გველი როს აგერც ცნობიერებაში შევდივარ საზოგადოების და იქ რაღაცა ცუც ლაპარაკობ და ასე შვები და ისე შვები და აგერ უყურებს ქართველი კაცი ხვალზე გმაზე გარიცვლება ეს რეალობა რომლებიც ამგენისგანაა წარმოშობილი და ამას ვილაპარაკებ ყოველთვის იმიტომ რომ მე ახლა აქ არავის იმას არ დავიწებ რა ქვია თქვენ უნდა ნახოთ ქართველი კაცის ყოფა უცხოეთში რა არის გასაგებია საქართველოში რა არის რომ ძიმია ქართველი კაცის ყოფა არის ძალიან მძიმე და ქართველი კაცის ყოფა არის მტკივნეული სამშობლოში მაგრამ თქვენ უნდა ნახოთ მიტოვებული ქართველების ყოფა უცხოეთში რა არის და მე ყოველ ამასთან შეხება მიწევს მე მიწევს ყურება მე ამა თვალებში ყურება მიწევს და ეს არის ჩემი უღელი და ტვირთი მოცემული ჩემი ღმერთისგან რა უნიჭო კაცი უნდა ყოფილიყავი რომ თქვენთან სალაპარაკო ენა არ მომენახა მოღალატე რო ყოფილიყავი ჩემი ქვეყნის თორე თქვენ ბიჯო ლამაზად მოლაპარაკე კაც რამეს მიცემთ კერა ტრაკის ჩათვლით ყველაფერს დაულაგებთ წინ რომ თქვენ ლაქიობაში ჩადგეს დღეს ადამიანი რომელსაც ვიღაცა უსმენს თქვენ როგორც არასდროს კარგად იცით რომ საზოგადოებრივი გავლენა დგება პატივისცემით და ეხა გინდათ რომ გამოვიდე მე აქედან და დავიწყო ისე ლაპარაკი რომ აი თურმე ვიღაცა ამ შალიკოს გამადიდებელს პროტესტი გამოუხატია ჯაღმაიძის მიმართ და მე ერთ-ერთ აქციაზე თურმე ფეხი მოუდრიკა კარდინალ რიშელიეს და ასე უნდა ველაპარაკო რომ мама ანდრია ღვთაებრივო ო სხივთ მოსილო არსებავ შეიძლება მე ჩემი აზრი გამოვხატე მაგრამ მომინდე და შემიტევე მე ცოდვილს რამე თუ მე როგორც ცოდვილმა ეს თქვი აი ესეთი ტონი უნდა გამიგია ვაი თქვენ გამოყლევებულებო თქვენ ვაი თქვენ უღმერთოებო თქვენ აი კაცი არ არსებობს და ნება პოლიტიკური საეკლესიო პოლიტიკის გაკეთდეს ქვეყანაში რუის ურბნისი თუ არა ქუსლები გაქვთ დასაჭრელი როგორც გააკეთა ეს წმინდა მეფეებმა საქართველოში და საწმენდია ერი როგორც ტაფა არის ასე სახეხი ცხიმიანი კერძის შემდეგ რო გაკეთდება აი ესე ხარ საწმენდი დედა გაქვთ მოსატყნავი სათითაოდ თუ თაშხიამ რო ემაში ჩაყარა თონეში ყანდურები და დამარხა იქ აი ესე ხარ თქვენ დასამარხი ამას აი просто ჩვეულებრივ თანამედროვეობაში ძალიან რთული გასაკეთებელია ეს ამას ფორმები ჭირდება რომ დროსა და ეპოქას მოერგოს თქვენი საზოგადო გასამართლების აქციელი თორე გასაკეთებელი ხართ, გასაკეთებელი რა, რა არ თამაშობთ, საერთოს არ აგროვებთ. თუ რა? რომელიმე უკეთესი ხართ იმაზე, ყანდურებზე, აი თუთაშხიაში რო არის, მოცემული ატმი კურკიტოლა და ჭერმი კურკიტოლა რო ვერ გაგიყვიათ, ბიჭო ერთმანეთისგან თქვენ. აი ბასიანთან ბრძოლა, თქვენი ბრძოლა და პროტესტი ბასიანთან. სხვა მეტი არაფერი არისო თუ არა ატმი კურკიტოლა და ჭერმი კურკიტოლას გაყופה. აბა რა იყო? რომელსაც უმრავლეს შემთხვევაში მრევს უძახით თქვენ. ფანატიზმში ვინც გყავთ ჩაგდებული და ზოგთან მიმართებაში კიდე უბრალოდ გაჭირვებიდან გამომდინარე დაბრმავებულები რო არიან ერთადერთი იმედი რო აქვს ღმერთი დარჩენილი, იმიტომ რომ ზოგმა შვილი დაკარგა, ზოგმა უახლოესი საყვარელი ადამიანი დაკარგა და გამოსავალს რო რელიგიაში ეძებს და რა თქმა უნდა მე ასეთ ადამიანებს რა უნდა უთხრა? რა უნდა უთხრა? ეს არის ზუსტად ის გზა, მაგრამ აი ამ ძიებაში თქვენ რო ჩაიგდეთ მათი სენტიმენტები ხელში და აი ამ ხალხით რომ არანჟირებთ
და რო გადაფურცლავ, აგენ რა გაქვს ნაკეთები, შეიძლება უსიმართლე იციანო და შეიძლება სიმართლე არ ეციან და მე თავისას ამატებინო. აი ესეთ ესეთ რაღაცებს ისურით ასე რა, ღიად, ვითომ ეს იყოს და არა იყო რა, რა ეგრეა რა ზღაპარი, ბავშვს რომ უყვები ღამე. ისიც თუ მოგისმინა. სირცხვილია, ბიჭო. არა ხარ თქვენ მარტო ისე რა ფანატიკურ ზომბებად რო აქციეთ მაგბარე ორი და რასაც გინდათ იმას რო აკეთებთ და მასა. და ეს მასა არის გამოწვნილი მასა, იმიტომ რომ ამ მასამ საზოგადოება აღარ არის. სამწუხაროდ აღარ არის, იმიტომ საზოგადოება რო იყოს, არც თქვენ არ გაპატიებდათ ასეთ გაღწნილ დამოკიდებულებას, არც ხელისუფლებას არ აპატიებდა ოპოზიციას მით უმეტეს, იმიტომ თვითონ იქნებოდა ეს მასა საზოგადოებრივი. ოპოზიცია ქვეყანაში არ არსებობს შრე, რომელიც თავის ინტერესს დაიცავს. ეს არის მასა, ეს საზოგადოება არ არის. ეს არის სამწუხარო. და თქვენ ზუსტად ამ მასას მართავთ გარკვეულწილად. სენტიმენტებით და სიმახინჯეებით და თუ ვინმე ამაში ხელ შეგიშლით, თუ ვინმე დააპირებს, რომ ცნობიერებითად ილაპარაკოს სიმართლე, რომელიც თვალის ამხელია, ხო? მერე გამოდიხართ არქიპოსეტურივით და იტყვით, რომ არაო, კაცო, ერთი, ორი და სამი გოჩი კი არ უნდა წამო, ყველა უნდა წამერთო, ერთი უნდა დამეტოვებიაო, როგორც თუ ტაშხიაში, რომ ამაზე ახალ დიდ სიბრძნეს მე ვერ ვილაპარაკებ და ვერ ვიტყვი. ეს არის რეალობა, ეს არის სამწუხარო არსებითი მოცემულობა. აა, ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ბოდიში რა. მე ვერ დავდგები, მე ახლა ვიღაცა მორგოშიების დონეზე, ვიღაცა იმის დონეზე, მაკლერი მე ფალავანდიშვილების დონეზე და კიდე იქ ყალბი რაინდები რო ყავთ, მილიონერები რო გახდნენ და მილიონერთა სკოლა რო აქვთ, იმაში ვასაძეზე ვლაპარაკობ, თუ ვაგინებ მე ვასაძეს და ვაგინებ და ვლანძღავ. აბა რა არის კაცო, ქვეყანაში გაუნათლებლობის სინდრომია, დამარცხებული საზოგადოებაა და ამდენი ობული ბავშვი, ამდენი ბავშვი კვდება, მიტოვებულია ამდენი ვეტერანი შვილი დარჩა, რომელსაც მშობელი არ აყავს და 10000 დოლარი ერთ თვეში ამის სკოლაში უნდა, აგერ კაცო ბავშვი რო ასწავლონ და არქმევენ წმინდა გიორგის სკოლას და ამ წმინდა გიორგის სკოლაში ჯაღმაძე იქნება მთავარი რექტორი. ესა ჩვეულებრივი მექრთამეობა. ეს არის საპატრიარქოს მაღალი იერარქის მოსყიდვის მცდელობა, ვიო. ნუ შენ სკოლაში ლექტორატა ყავს დასაქმებული და ფულს უხდი იქ. და მე გამოვა ეს ეგრეთ წოდებული შენი სკოლის ლექტორი და იმასე რა ქვია, შენ პოლიტიკურ აქციებზე მისი მრავალი მილიონიანი ჯიპიდან ხელს გადმოწევს და გაკურთხებს. და ამას უყურებს ყველა. და თქვენ გინდათ რომ ესეთი რაღაცა ნორმალური იყოს, რა ფორმით გააправებთ ამას? ბიჭო, როგორც ტრაქში წყნაური არ პრავდება კაცისგან. პირდაპირ გეუბნებით ამას. მე ახლა სულ ერთ ადგილზე მახატია ამ ჩემ ლოგიკას, როგორ მიიღებს ვიღაცა საპატრიარქოერი ნაძირალა, რა? მე ჩემი ლოგიკისთვის მე გავსამართლები ღმერთთან. ვაგებ პასუხს და თქვენ აგიაგეთ თქვენი საქციელებისთვის, რა? მე ზუსტად ასე ვლაპარაკობ იმ მასასთან, რომელმაც უნდა დაინახოს სიმართ. ნუ დაინახავს, მისი პრობლემა არის. მაგრამ თქვენ აი ესე უნდა გელაპარაკოთ. თქვენ ღირსი ხართ ასეთი ლაპარაკი, თქვენ ასეთი ლაპარაკი დაიმსახურეთ. რო ვერ გაგიგიათ, ქუჩის ბიჭები ხართ, მხვდლები ხართ, თუ საერთოდ რა ხართ და რა გინდათ. აი ესე გელაპარაკები, თქვენ ეს დაიმსახურეთ. და კი ბატონო, შეგარგოთ ღმერთმა თითეული შესაბამისი სიტყვა, რაც თქვენთან მიმართებაშია ნათქვამი. საერთოდ რა თუ უნდა მღდელს მილიონიანი მანქანა და iPhone 15 რა, 5000 ლარიანი ტელეფონი რა თუ უნდა? რა 200-300 ლარიანი ტელეფონი და არ გაშუქდება აქცია? ფანდრიანი ნოკიითო ხო არ გააშუქებს? აბა ომამაო, იმას რა ქვიაო, აქციასო ფანდრიანი მადლი იყოს. თუ რა ღვთის სიტყვა. ისე მოვიდა ჩვენამდე, საერთოდ არ ქონიათ ხელში არც ფანდრიანი ნოკია, თქვენ ურწმუნოებო. მაგრამ მადლი რო არა გაქვთ და პროპაგანდას აკეთებთ, თქვენ პროპაგანდონებო. ასეა. აი მეტო iPhone 15 კი არა, iPhone 2000-იც რო გქონდეთ ხელში, ხო? თქვენ სიმახინჯეს და თქვენ ტყუილს და თქვენ თვალთმაქცობა საზოგადოების წინაშე, თქვენ ციანიდის კლანო, თქვენ, ხო? სიწმინდეთ, ვერ გასახებთ, ვერასოდეს. ვერასოდეს.
ეს არის სიმართლე რა, გინდა 1000 მორგოში აკავდეთ, გინდა 1000 ფალავანდიშვილი ყავდეთ, გინდა 1000 ყალბერაინდი ყავდეთ. ის ვასალძე რო ჯერეთია, ხა დიდი პატივისცემით ვასალძეების მიმართ, მაგრამ არ ახართ მიზია თქვენ ისინი რა, არც თავადები, არც აზნაურები და ასე შემდეგ. და პირადად ვასალძეს თუ აქვს პრეტენზია კეთილშობილ სისხლზე, ჩვენ ნემსალძეები თავადები არ ყოფილვართ რა. და აზნაურები ვიყავით და გაკურთხებ, მოდი აგერ ჩემთან და გაკურთხებ. მე შენ როგორც საჭიროა ისე ვასაძეს ვეუბნები, აგერ ხუმრობით რა. შებრიყო შენ, გვარს მოგცემ თუ გინდა. გვარს მოგცემ თუ გინდა. შენ მილიონები ვინც მოგცა წადი იმ ქვეყანაში და ეთაყვანე იქ რელიგიით ვაჭრობას რო გავალებენ ჩვენ ქვეყანაში საქართველოში. ვიცი სამას ვისაც ვეუბნები იქ პირველი თანამდგომი რო არის იმ სპეცსამსახურის საპატრიარქოში როა ჩანერგილი. ამას გონია, ახლა არ ვიტყოდი, რა სკვია, არ ვიტყოდი, კაცო. თქვენ ახართ ეროვნული ხელისუფლების ტყვის მსროლელები და ვასაძე იყო ზვიად გამსახურდიას როაგინებდა 24 საათი და უკმარი ქალების რაღაცა იდეოლოგიურ სინდრომად რო იხსენებდა, კაც რომელმაც საბჭოთა კავშირის ბურუსიდან გამოიყვანა ერი და 6 თვე არაცად ეს ყოფნა ამ ღორიშვილებმა და მე ეს ის შალიკო რომელიც იმას შევარდნაძეს აზიარებდა. ეს ის შალიგოა ბიჭო, რომელიც ზიარების, აღსარების და წესისაგების აიდუმლოებზე ლაპარაკობს. და რამეს რო ვიტყვით, თურმე აგერო იციო რაო, მაშინო თუ ასე არიო ლაპარაკიო, ქრისტეო, იუდას მოძღვარი იყო, მაგრამ ამის გულისთვისო, ქრისტესო, ვინ განჯდისო? არავინ არ განჯდის ქრისტეს მაგის გულისთვის, მაგრამ ქრისტე იუდა დაразროს არ ქცეულა. და თქვენ ბიჭო შევარდნაძეს გადაასახეთ. შევარდნაძე წავიდა და იმის მერე 1000 შევარდნაძის ხრალში შეძერის შეძვერით და 1000 შევარდნაძის ნაბიჭვის უკანალი გამოიცვალეთ. ქრისტეს ედარებიან ეს დედამოწმულები ესენი. და ქრისტეს ნაირი მაგალითი მაინც მიეცით, მაგრამ რა უნდა მიცეთ ეკლესიები იმათაგან გადაქცეული ხურჯინებად. გორწინება, ნათლობა, აბა როგორ გინდა, აბა მხვდელს რჩენა არ უნდა? მე გეტყვიან და აგერ რო ეტყვი მაგალითს და ფაქტს დაუდებ და სიმართლეს დაუდებ წინ რო iPhone 15 რომელიც ეს არის ესეთი ფუფუნების საგანი რომელიც მხვდელს ნამდვილად არ არის აუცილებელი კონდეს, მე გეუბნებიან რომ ეს არის აი ეს ხა ეს როგორ თქვი შემკრეხელო ეს ცუდო არა და ბიჭო ხე ناقოფით იცნობა სახარებისეული სიტყვები არის ხე იცნობა ناقოფით რომელი ناقობს უნდა დაუჯერო მე ვიღაცა ხელისუფლების პროპაგანდონურ ნოესთან დამჯდარი რომელმაც მე რამდენი ცოლი ყავს არიცის შალიკოს რომელიც გვიყვება ზღაპრად როგორ დაიჭირა ყურები თეშმაკის იზმარში თუ რა ვიცი ნახა თუ რაღაც 1000 იდიოტობა და მე როგორ თავის ოჯახთან თავის ცოლთან როგორ დამოკიდებულებები აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე თვა ამრავლოს და მისცეს ბევრი შვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ არ მინდა რა ამ კაცის დაგმული სცენები რა ნაკლები ნდობა, ნამკლები პატივისცემაა გამომდინარე ნდობიდან. და თუ ასეთი მორწმუნია, თუ ასეთი ღმერთის სიყვარული აქვს, რატო არც ერთ რეალურ აქციაზე ხელისუფლების წინააღმდეგ გარდამინახია მე ეს ხალხი? მე ეს ხალხი გარდამინახია და რო მოითხოვდი ამათგან პასუხს, როგორც წესი, ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით. ამ დროს თვითონ არიან პირველი პოლიტიკის გამკეთებლები ეს დედამოწმულები ეგენი. და დღეს რასაც აკეთებენ ეს არის ჩვეულებრივი ხელისუფლების დაშანტაჟების მცდელობა. იმიტომ რომ მოიპოვონ გავლენა ახალ საპარლამენტო ძალებზე, რომელიც მართულია უცხოეთის სპეცსამსახურიდან. რო არ დაკარგონ თავიანთი აქტუალიტეტი და ლაივების უნდა შემეშინდეს, ახლა ეგ და გორგასლის ძეგლის ქვევიდან რო ჩამიწეს ვიღაცა გამოყლევებული. მე არ მეცალა თქვენთვის, არ მცალია, იმიტომ დაკავებული ვარ ძალიან მძიმე ცხოვრებით ემიგრანტის. მე ჩემი ბრძოლა მაქვს, როგორც ჩემი ერთთან მიმართებაში, ისე ამერში, სადაც უცხოელი ვარ. და ჩემი ბრძოლა შედგება აბსოლუტურად ძალიან სერიოზული ყოველდღიურობისგან, ჩემი თავის გადასარჩენად. და ნუ არ ჩამოვთვლი ახლა, იმიტომ თქვენი მოცემულობით და თქვენი ინტელექტუალური შესაძლებლობებით უცხოეთში ხანგრძლივად იცხოვრებთ, კი არა ერთი დღე ვერ გაათენებთ. ვერ გაათენებთ. იმიტომ რომ თქვენ მხოლოდ თქვენი ცხოვრება ვიღაცის ტრაქში ხამის გათენებით და თავის კურს წარმოგიდგენიათ.
და მე ამ რეალობისთვის ვიბრძვი. ვიბრძვი ყოველდღიურად. და რადგან მე ამას ასე არ ვლაპარაკობ, როგორ მიწევს ამ დღის დაღამის გატანა. და ბრძოლა გადარჩენით, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე უბრალოდ არ შემიძლია ამ ყველაფრის თქვენებურად წარმოსახვა და წარმოჩინება. ზოგი რო ემიგრანტს ემოთხოვებით იქ ფულის გულისთვის, ზოგი რო ტელეფონით აკეთებთ პარაკლისებს და რელიგიურ მსახურებას ჩადიხართ ვიღაცის თვალში მოსახვედრა, მე ესეთი რაღაცების გაკეთება არ შემიძლია. მაგაზე უფალმა თქვა, ვინც ილოცება ფარულად და ვინც ილოცება ღიად. და არ მინდა იმის ციტირება, არსებობს ბიბლია და არსებობს ადამიანის სული და არსებობს მის მდგომარეობა და უნდა მივიდეს კაცი იქამდე და არა აქედან დაიწყოს ქადაგებები. მით უმეტეს მე მღვდელი არა ვარ აქედან ქადაგებები დავიწყო. უბრალოდ თქვენი საქციელი არის ძალიან რადიკალურად განსხვავებული იმ მორალისგან, რასაც ქვია ქრისტიანული მორალი. სიმართლის ლაპარაკის წინააღმდეგები ხართ და ფუთავთ თქვენ საქციელს რაღაცა ემიტი ხრმა მეტყველებით და მე ვაგებ ჩემი სიტყვების გამო ჩემ უფალთან პასუხს, როცა წავდგები. თითეული ბილწი სიტყვისთვის თუნდაც რომელიც თქვენ წინააღმდეგ მიდგვია და თქვენ აგეთ უფლის წინაშე პასუხი, რასაც თქვენ იერის სამშობლოს და ღმერთის წინაშე აგეთებთ. მე არა ვარ ამ ცოდვების შემდარებელი, რომელი უფრო დიდი ცოდვა, მე განსხვავებას ამაში არ ვეძებ. მე ამისთვის არ ვიბრძვი. მე ვიბრძვი იმისთვის, რომ თქვენ არ მოგეცეთ იმის საშუალება, რომ 24 საათი თქვენ ილაპარაკოთ ჩემი იერის ღმერთის და სარწმუნოების სახელით. თქვენ ეკლესია არ ახართ. ეკლესია ქართველი კაცის და ღმერთის არის ზეცაში და მიწაზე არის ტაძარი. და ის ტაძარი, რომელიც მიწაზეა, თქვენი უღმერთო საქციელი, თქვენ ბევრჯერ წაბილწეთ. წაბილწეთ. აგერ ამიდევს ზუსტად თქვენი ქმედებები. რამოდენიმე 100 ევრო არ მეყო იმაში, რომ ამომეღო უშიშროების ფაილები დამედო და ერთი პერიოდი ვიყავი რა და ძალიან ამ ყველაფერში ჩაძირული და მკითხულობდი ყოველღამ, მე ძალიან ცუდად გავხდი და მკურნალობა დამჭირდა, არ დაგიმალავთ. წამლების მიღება დამჭირდა იმის გულისთვის, რომ მე კაც რომელსაც სრული მეგონა წარმოდგენა რამ მდგომარეობაში იმყოფება ჩემი ერი. და მე გეუბნებით, რომ მე ჯანმრთელობამ ვერ გამიძლო ამ ყველაფერზე. იმიტომ რომ ყველგან დევს სარკომა. საზოგადოების ძირგამომთხრელი ადამიანები არიან ყველგან. და ამას ლაპარაკი, სად, როგორ, რანაირად და რა ვითარებაში, თუ ვინმე საქმე აქ პასუხს დაუბრუნებ და არ მივიღებ ვიღაცის ქმედებას, სიყალბეს, რეალობა არ გავისაღებ, თურმე ცოდვა ყოფილა. წადით, ბიზია, თქვენი საქმე ნახეთ, ტოლი ნახეთ, კოჭი გააგორეთ. რომელი ჩემი ტოლი ხარ, თქვენ მე დუელში გამო ძალიან დიდი უპირატესობა მექნება. ძალიან დიდი უპირატესობა მექნება თქვენ რო დუელში გამოგიწვიოთ. თქვენ ადამიანმა უნდა დაკტოვოთ იმ ჭაობში, სადაც ახართ. საპატრიარქოს ყანდურებს ვეუბნები აქედან, ვიცის ვისაც ველაპარაკები. გასაგებად ველაპარაკები ძალიან. კიდე ერთი თქვენი ტრაკის გათამაშება. თქვენ იცით ჩემი დამოკიდებულება, როგორ დასრულდა პირველი ტრაკის გათამაშება თქვენი, თქვენ ვისაც გსურთ, რომ აქ შექმნა ძალაუფლება, საპატრიარქოში ჩაბუდებულო უღმერთო დემონებო, თქვენ არ ახართ უფლის კაცები. შენა თქვენ არც ღვთის კაცები არ ახართ. პირველი მცდელობა გქონდა ტომარაძის ხელით გაგეკეთებიათ ეს ყველაფერი. და დასრულდა ყველაფერი იმითი, რომ დედის ტრაკი დაგემხოთ თავზე. ახლა ეს გამოსირებული მოგიძებნიათ. მე გულახდილად გეტყვით, რომ მე ასეთი დონის მოთამაშე, იმ კი ტომარაძე ამასთან შედარებით კიდე ფიგურა არის. მე არ ვიცი ახლა, თუმცა არ წარმოადგენს ჩემთვის არანაირ სირთულეს ერთი ესე გავაკეთო ხელი და ეგრევე ნუ დაახლოებით ვიცი რა ტრაკიდან გამოსული ორგანოა, მაგრამ სიხრმისეულად მე ვიღაცა აქ იმას რა ქვია, ხელის ბიჭს არ გავაკე, არ გავეკედები არანაირად. რა კაი ბიჭი და ლამაზი, კაი ბიჭი და ლამაზი ბიჭი კი არა, კაი კაცი და ლამაზი კაცი და ჭკვიანი კაცი, ხო თქვენთან საქმეს არ მოიცემს. და ეგ ნარატივებს არ მესმის, მე რომელი ისა დონესა სკოლის იმაში სამხედრო აკადემიაში გვასწავლი და ძალიან ცნობილი ავტორი, უშიშროების ყოფილი პოლკოვნიკი გურამ რუსეიშვილი.
და ნუ ახლა ძალიან ძლიერი პიროვნება ვერ დაუმალავ, ძალიან განათლებული ადამიანია, მისი მსოფლმხედველობა აქვს, მისი შეხედულებები აქვს და ნუ ახლა იმის სკოლის მერე, ნუ ახლა იმ რაც გავიარეთ იმ ლიტერატურის მერე, ხო, აი ესეთ რა ნარატივებს რო წავაწყდები, რომ აი თუ ჭკუით იქნები კიდე შეგინდობ თუ არა და რა? რას მიზა? იმაზე მეტი რა უნდა მიქნა რა მდგომარეობაშიც ვიმყოფები? სამშობლო წამართვით, თავზე დამასხით, დამესხით, мама მომიკვდა და იქ არ ვიყავი ცერემონიაზე. არ დავესწარი, ვერ დავესწარი. ვერ დავესწარი. და ამაზე მეტი რა უნდა დამმართოთ? ერი, ჩემი ერი ჩემ თვალწინლპება აგერ უცხოეთში და კუდება. ამაზე მეტი რა უნდა დამმართოთ? ქვეყანას არ დამართოთ, რამე თუ რა მე თუ დამმართებ, კიდე ამას აიტანს ერი. და ამ ნაზირლებს დრო აქვთ იმისთვის გამოვიდნენ აქ და ეგ ლანძღონ და მაფურთხონ და წადით ბიძია და ვინც აგინებელია და ვინც ალანძღავია, ის აფურთხეთ და ის ლანძღეთ. სანამდე ხელისუფლებას ახსენებთ, მანამდე შანელის დუხს რო ისხამთ პირში, რამე ცუდისონი არ გამოგეპაროთ იქედან თქვენ დამოწმულებ. როდესმე საპატრიარქოს ულაპარაკია იმაზე, რომ ქვეყნიდან არის სერიოზული ემიგრაცია გასული, რომ სახელმწიფო ვაჭრობს თავისი მოქალაქეებით, რომ სამედიცინო მიმართულება გადაქცეულია საქართველოში ექსპერიმენტალურ გილიოტინად, სადაც ამ ყველაფერს ეწირება ბავშვების სიცოცხლე, ქალების სიცოცხლე, კაცების სიცოცხლე. არ ულაპარაკია ამაზე, არ აწყობს და მაგიტო საპატრიარქო თანამონაწილეა ეშმაკის მანქანი ჩვენ ქვეყანაში. თუმცა ყველაფერი იცის. იცოდა და ეცოდინება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია სხვანაირად ესა ხელისუფლების ერთ-ერთი შტო ჩვენ ქვეყანაში. ეკლესიის გავლენა საქართველოსე. ეს არის ღმერთის გავლენა ერზე, მაგრამ საპატრიარქოს გავლენა ერზე. ეს არ არის ღმერთის ძალაუფლება დღეს. ეს არ არის ღმერთის ძალაუფლება. ისეთი გაგებით ვახტანგ გორგასალს რო წიხლი ჩაარტყა პირში, მაშინდელმა სასულიერმო ლიდერმა, სანამდე საქართველოს ავტოკეფალიას მიცემდა ვახტანგი, აი დაახლოებით ესეთი უბედურება ტრიალებს ჩვენ ქვეყანაში, ოღონდ ვახტანგისნაირი კაცები არ არიან, დავითისნაირი კაცები არ არიან, ბერი თევდორესნაირი სასულიერო პირები არ არიან. ეს არის მთელი უბედურება. ყანდურები არიან მათ მაგივრად. ღარიბაშვილისნაირი ტიპები არიან მათ მაგივრად. კობახიძისნაირი ტიპები არიან მათ მაგივრად. სააკაშვილისნაირი ტიპები არიან მათ მაგივრად და ამ სიმართლის მომსმენი კიდე გამოვადა იმას იტყვის, რომ თურმე ყველას ვაგინებ. აი ეს არის უბედურება. ამაზე მткиვა მე გული და ეს მაწუხებს მე ამაზე საუბარს არასოდეს არ დავთმობ. ეს არის ჩემი ორთაბრძოლა, ეს ჭიდილია. მე ამ ომში შეგუებული ვარ ყველანაირ მარცხს. მე წინასწარ შეგუებული ვარ. მე შეიძლება მე შევედი წაგებულ ომში, მაგრამ მე სხვა უფლება არ მქონდა. იმიტომ რომ ესაა ჩემი სამშობლო. ქვეყანაში შეიძლება ბევრში ვიცხოვრო, მაგრამ სამშობლო სხვა არ შეიძლება მქონდეს. აი ამის თქმა მინდა მე. თქვენ კიდე, თქვენ ნაძირლებო, თქვენ 1000 სამშობლო გაქვთ საქართველოს გარდა. 1000 სამშობლო და რა გაქვთ ნაკეთები თქვენს სხვა სამშობლოში, სანამ ჩვენ სამშობლოს მოევლინებოდით და მაგცევრებდით, ეშმაკმა ისის მაგი. თქვენი აზროვნება ექვემდებარება სხვა მსოფლმხედველობას და სხვა ფილოსოფიას. მე მომდი ამას გავაკეთებ და მერე სიცოცხლის მერე სიკვდილის ეთყობა თუ ვინმე არ წამთ ეს ახარ თქვენ. იმიტომ რომ თქვენი ტიპები სინამდვილეში სიცოცხლეშივე მკვდრები არიან. მკვდრები არიან ჩემთვის. ახლა თქვენ ხართ ჩვეულებრივი მიცვალებულები. ადამიანი რომელიც ეკლესიაში ციანი შეიტანს, ადამიანი რომელიც საპატრიარქოს ქონებას ბუნაგად აქცევს, ადამიანი რომელიც გახრწნის, ჩააგდებს, ჩააფურთხებს ქართველებს სულში და კოლაბორაციაში იქნება ხელისუფლებასთან იმის გულისთვის, რომ ძალაუფლება შტო გაინაწილოს. როგორ უნდა იყოს? აბა ჩემთვის მისაღები უნდა იყოს ასეთი ძალა?
და ღმერთის ძალა უნდა უძახო და ღმერთის ხალხი უნდა უძახო ამას, არა. ტრები ხარ თქვენ ჩემი ქვეყნის, ვინც ამას აკეთებთ. და ვინც იმას კადრულობს პროპაგანდაში ემსახუროს საპატრიარქოს დღეს, აბრცელოს მისი ნარატივები და როგორ ნარატივებს აბრცელებთ თქვენ, როგორ ნარატივებს ვიღაცა ბექავარდოსანიძესო ამ რაღაცას ეუბნებოდაო და რო შეხედო ამგეს როგორია იცი დღეს საპატრიარქოს კუზაოდან აშუქებდა საპატრიარქოს აქციებს ეს მეტრაკე ვარდოსანიძე და მერე გამოდგა საპატრიარქოს დაუწყო გინება და უყურებს ამ ხალხი ამ საზოგადოების ფართომასა ასეთ ცვალებადობას ასეთ სხვადასხვა შეხედულებებს გაყופილს აი ამათ ბრძოლებს უყურებს და რა თქმა უნდა დაბნეულია. დაბნეულია და ესენი ცდილობენ რომ ამ ბურუსში იშოვონ დაიჭირონ თევზი და მაგალითს ბევრს მოგიყვანენ. ცოდვას ბევრს გეყვე, ჩვენ ცოდვას ვებრძვით და ჩვენ ამას ვებრძვით და ქრისტე ასე იქცეოდა და ქრისტეს მოსწავლე იუდა იყო და მერე ქრისტე ხო არ არის დამნაშა. კიდე ერთხელ ვიმეორებ, ქრისტეს მოსწავლე იყო იუდა, მაგრამ ქრისტე იუდა არ ყოფილა. და სიძრო სიყვარული არასდროს არ ყოფილა და ეშმაკი ღმერთი არასდროს არ გამხდარა. აი ეს არის თქვენი პასუხი. ამას გეტყვით ყოველთვის. ვიცი რომ ვერ მიტანთ, ვიცი რომ გეზიზღებით, ვიცი რომ ბევრი რამე გაგიკეთებიათ ჩემს წინააღმდეგ, ჩემი თავდას, ჩემზე თავდასხმაც იზორიასთან ერთად მოწყობილია საპატრიარქოსი და ვიცი მე ეს ყველაფერი. თქვენ ნახართ ჩვეულებრივი კაცის მკვლელები, დამჭერები და გამაუბედურებლები და მე კიდე ვიძიებ ამ საქმეს. აგერ ამ აკუშიშროების მასალები და მე ვიცი თქვენ ადამიანების წინააღმდეგ ვინ სიმართლეს ლაპარაკობს, რა საქმეში ხართ გარეულები. და მე კიდევ ერთხელ გეთქვით, მე საზოგადოებისთვის დახმარება არასოდეს არ მითხოვია. მე არასოდეს არ მითხოვია საზოგადოების დახმარება, მაგრამ ერთხელ და სამუდამოდ ამათი ტრაკის თამაშები რო დამთავრდეს, 1000 ციგნები იბეჭდება დღეს, რა ვიცი, ხო იბეჭდება 1000 პროჭები ხალ თინახი დაშელს თავისი სტამბა ყავს, დედამოწყურ ბერძენიშვილს თავისი სტამბა აქვს, იქ რა ვიცი, ბავშვებში რო 1000 სოდომიტური ცოდვა გაავრცელონ თავისი სტამბა აქვს, აგერ მაკდონალდსებში ცალკეში აქვს გარყვნელება და მთელი რაღაცეები და საპატრიარქოს კიდე თავისი ის აქვს სტამბები, სადაც ღმერთის სახელი თავისი სისულელეებს აკეთებს. ხო შეიძლება საზოგადოებას მიეწოდოს ინფორმაცია რა იწერებოდა უშიშროებაში პატაკების სახით და რა ინფორმაციებია ნაგროვები და დავწეროთ ეს ყველაფერი და მივაწოდოთ და დაუბეჭდოთ და მივაწოდოთ როგორც ციგნი კაცო და გადაშალოს ქართველმა კაცმა ეს და წაიკითხოს რა მდგომარეობაში იმყოფება აი ეს უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ დედა მოგეტყნათ საბოლოოდ ეს ხო ჩემ ეს ხო არ არის დავით ნემსაძის რაღაცა მემუარები ეს ხო არ არის დავით ნემსაძის შეხედულებები ეს ხო არ არის დავით ნემსაძის იდეები ეს არის ის რეალობა რომელშიც დღეს მთელი ერი და სასულიერო ცხოვრება ცხოვრობს და გაიგოს ერმა უნდა გაიგოს ერმა იმისთვის რომ ქვეყანაში დადგეს თანამედროვე რუის ურბნის ერი უნდა გახდეს მსაჯული ამათი. თორე ჯერ რო ბერი ირყნება, მერე ნადგურდება ერი, თორე ერი რო ნადგურდებოდეს და მერე ბერი ესე არასდროს არ ყოფილა. აი ესე უნდა დაიბეჭდოს, ეს ყველაფერი უნდა დაიბეჭდოს და უნდა მიეცეს საზოგადოების ფართო მასებს სანახავად. რა მდგომარეობაში იმყოფებიან და რასაკეთებენ ეს ნაძირლები ესენი? რამდენი მხვდელია, აი რომ გაშლი თავისი სურათები თუა მოცემული და ვინ რას აკეთებს, როგორ აკეთებს. რითი არის დაკავებული, რა ქონებებს ესენი ფლობენ, რა ურთიერთობები აქვთ ერთმანეთში, რა სასიყვარულო დამოკიდებულებები აქვთ მრევლთან. და უნდა დადგეს მენა დიდი ჯულის კანონი და ამ დიდ ჯულის კანონთან უნდა დაიწყოს ლაპარაკი, რამდენად მისაღები არის ეს ასეთი ცოდვა. რო საზოგადოების და სულის სათავეში მდგომარეობდეს და ვიღაცამ სასულიერო პირებიდან უნდა აიღოს, უნდა აიღოს კისერზე ის, რომ დაუდგეს ამათ მსაჯულად და ხელიდან გამოგლიჯოს ქრისტეს მწვალებლებს, ქრისტეს მწვალებლებს, რომლებსაც მიზნად უდებთ ქართული მართლმადებლური ეკლესიის გაყოფა. თქვენ არიცით იქ რა ხდება, იქ რაზე მიდის ლაპარაკი. ეს არის ბრძოლა ქართულ რელიგიასთან, ქართულ მართლმადიდებლურ სარწმუნოებასთან.
ამათ უნდა დააყონ ქართული ეკლესია, ქართული მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც საბერძნეთში არის დაყოფილი. სხვადასხვა მიმართ, მე ამი არ ვეხები არც ერთ მართლმადიდებლურ მიმართულებას და არც ერთ სხვა ქვეყანაში მიმართ არ მინდა მაგაზე ლაპარაკი. არ მინდა, მაგრამ ამათი ინტერესია ასეთი. ამათი ამ უღმერთოების, ამ ხელისუფლების მოყარეების. ამათ უნდათ რომ ესე დაჯიჯგუნა მოხდეს ამისი კაცო. რა მოხდა? ისე სინამდვილეში ორი რაღაცა განსაზღვრავს ერის სულიერ სარკეს. ეს არის ქართული საპატრიარქო და სულიერი სამყარო რა მდგომარეობაში და ქართული ჯარი. ეს არის ერის სულიერი მდგომარეობა. ჯარი გარყვნილი მომსპარი გაუბედურებული, სულში ჩაფურთხებული ამდენი ვეტერანი შეურაცხყოფილი, განდევლილი ქვეყნიდან ზოგი მკვდარი შიმშილით, გაუბედურებული, გალოთებული და განადგურებული, ეს ასეა ეს რეალობა და მკვლელი, პუტჩისტი, ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსი ნაძირალა, ცუდიშვილის გამზდელი კობაია კობალაძე, რომელიც სვიად გამსახურდიას ტყვიას ესრო და მისი მეგობრები საპატრიარქოში აგერ მამაშალიკო, მისი პირველი მეგობარი ეს ნაძირალა და დანარჩენი ესენი ციალინდის კლანი. აი ეს არის რეალობა. არ დამეზარება თქვენი აი ცეცხლში გატარება არასდროს. თქვენ რუსების ნაძირლებო. თქვენ აი რუსეთს ჩამოკიდებულო ჩვეულებრივ ბოზებო ბიჭო. თქვენ მერთა რახელი გაქვთ. დღეს და არა მარტო რუსეთს ფათაშორის. ცოდვას ვერ ვიტყვი. იქ ბევრი სტაყვანის მცემლები ხართ თქვენ. არა განსაკუთრებით აი ეს მიმართულება რომელიც ახლა დაკავებულია საპატრიარქო სენტიმენტების აზელვით ყველა არის რუსეთში მომნათლული სპეცსამსახურების ბოზი და ესენი ვინც არიან აი ეს ეგრეთ წოდებული მორგოშია თაყვანის მცემლები ესენი არიან ტიპები იმას ჩვენ რომ მომობდით და ბრძოლობდით და სისხლი გაგვდიოდა ვენებიდან და ჩემი ნათესავები ჯერ აფხაზეთის ომში კვდებოდნენ მერე ცხინვალში ხო ესენი გულაობდნენ ჩვეულებრივად ეს გამოყლებული ვიღაცა შალიკოს როყავს გამოშვებული რო კითხო წვერები აქვს კაც და რა ვიცი რომ შეხედავ ჩამოყალიბებული ადამიანია თავის წარსულზე ილაპარაკოს თავის წარსულზე ილაპარაკე მე რაგინა რომ მაგინებ შეგამოსირებულო შენ რო გამოდი შენი ტრაკიდან ილაპარაკე რა შენი გადმოსახედიდან ილაპარაკე მე ბიძია შენ ხელა რო ვიყავი მე სამხედრო სკოლა მქონდა ჯერ დამთავრებული მე სამხედრო კათედრა მქონდა დამთავრებული მე სამხედრო აკადემია მქონდა დამთავრებული მე უმში ვიყავი ამ ქვეყნის გულისთვის როგორც შემეძლო როგორც დამავალეს ჩემი ქვეყნიდან და რაც იყო საჭირო მე იქ ტრაკერავისთვის არ მიმიცია რა და მე 1000 უბედურების მე და 1000 როზგის მე იძულებული გამხადეს საჯაროთ მელაპარაკე. შენ ვინ ჩემი ხლე ხარ? რა გიგი რა გიკითებია? შენ ვიღაცა შალიკოს ტრაკში შემძრალო სირო შენ. შენ გონია ლამაზად დაგილაპარაკები? მე მაგ ჩემი წარსული რომლის უგან მოხედვის ამცხენია. ამცხენია, ბიძია, გინებას დამიწყე. არა შეგაქებ, ბიჭო, გვირგვინს დაგადებ თავზე. და ლაივს ჩაგერთავ და დაგილაპარაკები. ვიღაცა რო რაღაცის ღირსა ცნო, უნდა გახადო შენი დუელის წერი, შენი აზრების თანაზიარობის წერ და ვინ უნდა ვისთან უნდა ვილაპარაკო? კაცის კაცთან უნდა ვილაპარაკო? თქვენ გარყვნილებო იმითი რა ქვია ხელისუფლებით და თქვენ გაყროლებული სუნი აგდით ბიჭო სუნი აგდით ისეთი ჩაძირულები ხართ და რა გაგიკეთებიათ? რა გაგიკეთებიათ ამ ხნის მანძილზე? რატო არ მიდიხართ კობახიძის სახლთან? რატო არ მიდიხართ? რატო არ გამოგაქვთ ჯვარი? თავარი საკათედრო ტაძრის და რატო არ იწებთ ქვეყნის განმანთავისუფლებლობისთვის მისიონერობას და ბრძოლას? რა დაგიშალათ ვინმე? თქვენ ხართ ჩვეულებრივი მოღალატეები ერის და ლამაზად ტონტონი შერჩევა გინდათ ლამაზად თქვენი დედა შევეცი რა ლამაზად თუ მე ჩემ თავზე გამოვცადე თქვენ არც სად არც წერთ არც ერთ იმაზე არიდეკით რა არც ერთ ბარიერზე არიდეკით როცა ერთ სჭირდებოდა და საზოგადოება სჭირდებოდა რა თქვენ ბიჭო საკუთარი ჯიპის ბენზინებში გაყიდეთ დავით გარეჯი თქვენ ყანდურებო თქვენ და შეგირჩიო ტონი რომ ლამაზად გიდა მე ტონს არ შეგირჩიო კატოკით გადაგივლით თავზე აქედან თქვენ ნაძირლებო თქვენ
ციანიდის კლანი ხართ, ციანიდის კლანი ხართ. და თითელი ამ ხნის განმავლობაში თქვენ წარმოშუ თქვენმა ესეთმა ნიჰილისტურმა მიდგომებმა წარმოშვეს ქვეყანაში ისეთი სამგდელოება, როგორიც არის მამა პეტრე, ამის პეტრე იმი და დომინიკო მანგოს მადარებს მე ეს დედამოტყნული ვიღაცა, გამოსირებული ტრაკის მოვოკველი, რა ქვია. ჯერა უნდა ველაპარაკო, ხა საზოგადოების ფართო მასა მარიცის ეს რა. როდესაც აი ძალიან მოკლე იმას გეტყვით, ფაქტს, რომელიც ფართო მასა მარიცის. ეს დომენიკ მანგო ამან ტრაკის თამაში რო დაიწყო, პოლიტიკური თავშესაფარი ქონდა გერმანიაში მოთხოვნილი და ეს მორგოშიები და ესენი ვითომ ფულს იხდიდნენ დაედგინათ დომენიკ მანგოს საცხოვრებელი, სად იყო გერმანიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვერავინ ეს ვერ გაიგო და ვერ გააკეთა. და მაშინ ამ გამოსირებულმა რამარაკაცმა, ამ მანგომ, მანგოწოდებულმა, ჩვეულებრივი იურია ეს ეგე ისეთი ტიპია, რომ საკუთარ დედას გაყიდის ფულზე, აჰა, ამასთან დაკავშირებით აგერმიდებს დოსიე და მაშინ იძულებული გავხდი, რომ გერმანიის საელჩოს მიუმართე, ჩვეულებრივი მიმართე ოფიციალური წერილით, ჩვენი ბიჭები იყვნენ გერმანიის სარდლობის დაქვემდებარებაში ავღანეთში და მიუმართე, რომ ნუ ახდენს ძალიან ცუდ რაღაცას ეს ყველაფერი ხდება თქვენი მიწებიდან და თუ რა თქმა უნდა იმას ქვეყანაში არ დააბრუნებთ, მაშინ ეს ყველაფერი იქნება გაგებული როგორც თქვენი ჩარევა, ჩვენი ერის კულტურის წინააღმდეგ და ამას მოყვება ძალიან სერიოზული დაპირისპირება, თუნდაც იმ დანაყოფებში მეთქი რაც ხდება ავღანეთში და არის თქვენი სარდლობის ქვეშ. გერმანიის ხელისუფლება ამაში შეხედა რისკი თავისი ეროვნული ინტერესების და ეს დედამოტყუნე ერთკვილაში დასვეს თბილისში. ეს დომენიკო მანგო. აგერ ამაქვს მთელი ინფორმაცია და ოფიციალური მიმოწერის დოკუმენტები. აგერ ამაქვს წამოღებული ემიგრაციაში. რო ჩამოვიდა ეს დომენიკო მანგო, კლევერ მოჭამა ვერავინ ძირში ამ ყანდურების ტრაკის მდოკველებმა, მორგოშიებმა და ენერმა. დღესაც არის ის გარანტიები აქვს მიღებული დღევანდელი ხელისუფლებიდან და იქცევა ისე როგორც ვინც იბრძვის ნამდვილად ეკლესიის წინააღმდეგ და ვინც იბრძვის ქართული სარწმუნოების წინააღმდეგ. თითი ვერ დაადო ვერცერთმა წარმომადგენელმა დაწყებულმა იმიდან, რა ქვია, საპატრიარქოს იერარქებიდან, დამთავრებული ხელისუფლების იერარქებიდან და მისი ხელის ბიჭებიდან, რატო იცით, არ იყო მაგისნება და მაგიტო. და დომენიკო მანგოს ნაირ ტიპებს, დომენიკო მანგოს ნაირ ტიპებს, ვინმე თუ არ უთხრა როგორ მოიქცეს, შეიძლება ტუალეტში ეჯმებოდეს და ვერ მოჯვას. ეს არის სიმართლე. ახლა რითი გაირჩევა ასე რომ შევაბრუნოთ ძალიან მარტივი მოცემულობით, აი ეს როჟები, რომლებიც საპატრიარქოს დავალებით ვახტანგ გორგასლის ძეგლის ქვევით ლაივებს გვიზღნიან აქ ემიგრაციაში წამოსულ ხალხს და რატოა მათზე უარესი ვიღაცა დომინიკო მანგო, რომელიც აგერ საჯაროდ მაინც აკეთებს იმას, რა ქვია, ვითომ ბრჭყალებში ჰუმანიტარულ აქციებს. ნუ ის რასაც აკეთებს კიდე ცალკე პრობლემაა და მაგაზე ახლა არ ვილაპარაკებ, მაგრამ ესენი ეს ღმერთის სახელით მოლაპარაკე სირები ესენი რა, უღმერთო ნაძირლები ესენი, ვიჯო ესენი, ამათმა დაიწყეს რა იმ ძველი პლასტინკის შემოტრიალება. აგერ უაკეთებდნენ 2018-2019 წელში, თქვენ არ იცით მე შეიძლება რაზე ვლაპარაკობ, მაგრამ ნუ ახლა ფაქტია რა. ეს არის რეალობა. და საქართველოს უახლესი ისტორიის ის მონაკვეთი. კიდე ერთხელ ვიტყვი და გამომამბობდი და გამეორდები ამას, რომელიც ეხება ეროვნული ხელისუფლების დამხობას და საპატრიარქოში ჩანერგილ ბოროტძალებს და მათ მიერ გაправებას ქართველი ერის სისხლის ხურისა შეფასებული არ არის. ეს აუცილებლად უნდა შეფასდეს და ეს აუცილებლად შეფასდება რადონის გავლენის აგენტიც არ უნდა ყავდეს საპატრიარქოს საზოგადოებრივ მაუწყებლებში თუ სხვაგან თუ სამთავრობო აღმასრულებელ თუ სასამართლო ხელისუფლებაში. ეს აუცილებლად მოხდება. ქართველმა ერმა ზვიად გამსახურდიას უკვე დაარქვა თავის სახელი და მერაბ კოსტავას და მათ ღვაწლს და თქვენს დაგარქმევთ თავის სახელს უახლოეს მომავალში. თქვენ რომელიც კიტოვანს უправებდით და აჯილდოებდით და ახალაიას აჯილდოებდით და იქ კიდე ის ბანდიტი და ქურდი რო იყო ჯაბაიოსელიანი, იმან სხვადასხვაში ერთი რაც გააკეთა დაწერა ის მესამე განზომილება და დაგარქვათ ბევრს თქვენი სახელი და დარწმუნებული ვარ იმ მესამე განზომილების გარდა არსებობს ისეთი მასალები რომლებიც მოგეხმარება თქვენი სახელის
ქუდის ინდონეზე მოწვლაში რომ დაგადგეთ თავზე ეს ეკლის გვირგვინი, რაც უნდა დაგადგათ ერმა, თქვენ აძირლებო, თქვენ ამ ყველაფრის მე ვიღაცა ჩვეულებრივ ადამიანსაც ჩინოვნიკს გაასამართლებენ ქრთამის გულისთვის და ჯერ კაცი არ მეგულება ამ ქვეყანაში გასამართლებული იყოს ანტი სახელმწიფოებრივი იმისთვის ნაბიჯებისთვის, მაგრამ თუ ვინმე არის გასასამართლებელი ღმერთის, კაცის და ერის წინაშე, აი ზუსტად ესეთი ტიპები არიან გასასამართლებელი რა. ანუ პოდიში და ცუთინ ხო არ ვიცი ახლა აგინებენ. მე კიდევ ერთხელ ჩემი თვითმიზანი ვინმეს დამცირება არ არის, მაგრამ მე ჩემ ლოგიკას ტრებთან მიმართებაში არ შევცვლი რა. ტრებთან მიმართებაში მე ჩემ ლოგიკას მე არ დავდგები აქედან და ჰაგიოგრაფიული ენით არ დაუწყებ ლაპარაკს იმას, რა ქვია, ჯაღმაიძის ტრაკის მლოკველს. ჯაღმაიძის ტრაკის მლოკველს ქვია ჯაღმაიძის ტრაკის მლოკველი და წერტილი რა. თუქსუსი ქვია ძველ ქართულად მაგას. თუ გინდა ასე დაგიცახებთ, რავი, თუ მანდა მაინც ასეთი სურვილი გაქვს. რა ვიცი ახლა, ბევრი მე ვერ პასუხობ, ბოდიში ვიხდი აქ უამრავი ადამიანია და ვერ უპასუხობთ რა. და ყველას ვერც უპასუხებ, მე რა თქმა უნდა აქ ემაში, რა ქვია, შეკითხვებში, მაგრამ ჩემი პოზიციები მე ვფიქრობ, რომ გულახდილად დავაფიქსირე და არჩენს კიდე გამოვხატავ რა. გამოვხატავ დროები და აბა როგორ იქნება ეს. აი წერენ მე კიდევ ერთხელ ვამბობ რა, აი გამარჯობათ რუსეთიდან ვარ, მაგრამ თბილისში საქართველოში დავიბადე. მე ჩემო კარგო ადამიანო, მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ დავით აღმაშენებლის ეპოქაში ქართული ერი და საერთოდ ზოგადად არ ამარტო დავით აღმაშენებლის ეპოქაში, ზოგადად მრავალ ნაციონალური საზოგადოება ვართ ჩვენ საქართველოს მაცხოვრებლები და ძლიერები ქართველები მაშინ ვიყავით, როდესაც აი დავით აღმაშენებლის ეპოქაში ნაციონალურ განსხვავებებს არ უყურებდნენ, თუ სახელმწიფოებრივი აზროვნება იყო. აი ეს არის ყველაზე სერიოზული აქმონა ტოლერანტიზმი საქართველოში და შემწყნარებლობა აღმაშენებლის დროს რო იყო. კაც წმინდანაც ხო შერაცხული 300 წელი მალავდნენ მის სახელს, ინდონეზია არ უყვარდათ, არ უყვარდათ ეს კაცი გეუბნებით, იმიტომ რომ ყველას არქმევდა თავის სახელებს ეკლესიაშიც და საზოგადოებაშიც. ტრებს ეკლესიასა და საზოგადოებაში თითქმის ერთნაირად ექცეოდა. და ნუ ასეა, ჭკომაშინ ჭყონდელი იყო და ჭყონდელის ჭკვიანური პოლიტიკით მეფის გააზრებით ხო საქართველო გაძლიერდა, იმიტომ საჭიროა რკინის ხელი, საჭიროა რომ ეშმაკმა იქ არ შეაღწიოს, სადაც უფლის სულიერი ტაძარია და ტაძარი არის დედამიწაზე და კიდევ ამბობ ეკლესია არის, საჭი არ ახარ თქვენ ეკლესია. მე ახლა ბევრს არ გავაგრძელებ, სადაც ძიძე გამიგზელა, ჩემი სურვილი იქნება რომ ბევრ მანახოს ეს გადაცემა და თქვენ ხმას დავინახავ ამოღებულს, თქვენ ბიჭო ყველაზე მძიმე ნარკოტიკით მოვაჭრი ადამიანები ხართ, თქვენ ყანდურებო, თქვენ საზიზღრებო, თქვენ ხმას დავინახავ ამოღებულს. მე აგერ ამაქ ის მასალები სათითაოდ გადავშლი ამ ყველაფერს. მე ახლა იმას კი არ დავიწყებ, რა ქვია, აქ ვიღაცა ლაივების ჩართვას და გადავშლი ამ მასალებს, აი აქ და დავიწყებ კითხვას. უშიშროების მასალების კითხვას დავიწყებ, რამდენი ხანიც არ უნდა მოუნდეს ამას. და მასალა ბევრია გეუბნებით, მე რამოდენიმე 100 ევრო დამჭირდა, ეს ფურცლები რო ამომეღო ყველა. 3000 ფურცელზე მეტია. 3000 ფურცელზე მეტი დავიწყებ კითხვას, თუ რა გაქვთ ჩადენილი ღმერთის და ქართველი ერის წინაშე. ერთადერთი მიზეზი, რაზეც თავზე ვიკავებ ჯერჯერობით, არის ის, რომ როგორ მოვიტანო ეს საზოგადოებამდე. რო არ დავაზიანო ამ საცოდავი ერის ისედაც განადგურებული ფსიქიკა. და ვიღაცა გამოყლებული მეუნება, რომ რაღაცა დონის ის ამაქ გაგებული და ჩემ ინფორმაციებს უამატებს. ნეტავი არ ვიცოდე რა ხართ და რანი ხართ და საიდან მოდიხართ ან საით მიდიხართ.